შედგება ორი სეგმენტისგან. პირველ სეგმენტში მე თქვენ გესაუბრებით ეგრეთ წოდებულ განკონტროლზე, ანუ იარაღის სამოქალაქო ბრუნვის კონტროლის პოლიტიკაზე, რომელიც დღეს არსებობს და რომელზეც ასე ვთქვათ ზოგ ქვეყანაში და ზოგ შემთხვევაში მიდის ინტენსიური დისკუსია და საუბარი. ხოლო მეორე სეგმენტი გადაცემის უკვე იქნება უფრო საინტერესო იმ ადამიანებისთვის, ვინც უშუალოდ იარაღის ანუ მისი მექანიკური მოწყობილობით არიან დაინტერესებულები და მე მოგიყვებით ერთ ავსტრიულ კომპანიაზე, რომელიც პრაქტიკულად რამოდენიმე წელიწადში ავტოფარეხის მასშტაბის წარმოებიდან გადაიქცა, ასე ვთქვათ, წამყვან სოფლიო ფინანსურ კორპორაციად შეიძლება ითქვას და საკმაოდ საინტერესო ისტორია იქნება, ასე რომ გირჩევთ რომ დაელოდოთ და ასე ვთქვათ მოისმინოთ ეს ისტორია. ეხლა რაც შეეხება განკონტროლის აჯენდას, ანუ ქვეყნებში, სადაც არის დაშვებული მოქალაქეების მიერ იარაღის ფლობა, ტარება, გამოყენება ნადირობაში, სპორტში, ეს დისკუსია მეტნაკლები ინტენსივობით ყველგან მიმდინარეობს. ანუ განკონტროლი არის პრაქტიკულად რაღაც ესეთი პოლიტიკების და რაღაც მიდგომების და მოსაზრებების ერთობლიობა, რომელიც მიზნად ისახავს, რომ დაწესდეს გარკვეული კონტროლი ან გარკვეული შეზღუდვები იარაღის სამოქალაქო ბრუნვაზე. ყველაზე ვთქვათ ქვეყანა სადაც ყველაზე ინტენსიურად მიდის ამაზე საუბარი არის რა თქმა უნდა ამერიკა და ამერიკა ამ შემთხვევაში არის ასე ვთქვათ აწესებს ტრენდებს როგორც განკონტროლში, ასევე ვთქვათ იარაღის წარმოებაში, ასევე პირველ რიგში ნებისმიერი კომპანია, რომელიც უშვებს იარაღს, პირველ რიგში უყურებს ამერიკას და აქედან გამომდინარე ბუნებრივია ეს განპირობებულია იმით, რომ ამერიკაში ძალიან ბევრი კვლევები ტარდება, რომელიც ასე ვთქვათ მიზნად ისახავს თვითონ ამ იარაღის სამოქალაქო ბრუნვის შესწავლას. ყველაზე კარგი სტატისტიკური ინფორმაცია მანდ არის დაგროვილი და სამწუხაროდ ამ ბოლო დროს, აი თუ ვთქვათ რამე ისეთი გახმაურებული ინციდენტი ხდება იარაღის გამოყენებით, ასევე ამერიკიდან ვიგებთ ხოლმე მაგას. თუმცა ეს ინციდენტები რა თქმა უნდა მარტო ამერიკაში არ ხდება, ხდება უამრავ ქვეყანაში. უბრალოდ ის დისკუსია იქ იმდენად ინტენსიური არის, რომ აი ოკეანის აქითაც კი გადმოდის, ასე ვთქვათ, ეკო ამ დისკუსიის და მათ შორის ანუ ხანდახან ხდება ხოლმე ჩვენთან განხილვის საგანი. ანუ ზოგადად მე ვთქვი, რომ ნებისმიერი ადამიანი არ აქვს მნიშვნელობა, ეხლა ეს იქნება იარაღის მოყვარული, ნადირობის მოყვარული, თევზაობის მოყვარული თუ ადამიანი, რომელსაც არანაირი კავშირი არ აქვს ამ სფეროებთან. ჩვენ ყველანი ალბათ უნდა თანხმდებოდეთ იმაზე, რომ ვთქვათ, დანაშაული არის ზოგადად ცუდი და ჩვენ ასე ვთქვათ ჩვენსაც უნდა ვცდილობდეთ ასე ვთქვათ და ჩვენი რაღაც როლი და წვლილი უნდა ვითამაშოთ იმაში, რომ დანაშაული შევამციროთ, რა თქმა უნდა და ყველანაირად უნდა მივესალმებოდეთ ნებისმიერ იმ ღონისძიებებს, რომელსაც თუნდაც სახელმწიფო ატარებს, იმისთვის, რომ დანაშაული იყოს კონტროლის ქვეშ. რა თქმა უნდა, ხა ჩვენ თუ საღად ვაზროვნებთ და ანუ ასე ვთქვათ, მეამიტი ბავშვები არ ვართ, ჩვენ უნდა ხვდებოდეთ, რომ შეუძლებელია ნებისმიერ საზოგადოებაში რაოდენად ასე ვთქვათ ის არ იყოს, ასე ვთქვათ, პროგრესული და წინწასული, შეუძლებელია, რომ იქ საბოლოოდ მოგვარდეს ასე ვთქვათ დანაშაულის პრობლემა. ანუ დანაშაული ყოველთვის მოხდება, უბრალოდ ლაპარაკი არის იმაზე, რომ ეს დანაშაული არ იყოს რაღაც ყოვლის მომცველი და რაღაც ჩარჩოებში და ფარგლებში იყოს, ასე ვთქვათ, თორე ნებისმიერ ქვეყანაში იქნება ეს შვეიცარია, საქართველო თუ ასე ვთქვათ, ამერიკა, ანუ ყოველთვის რაღაცა მოხდება მკვლელობები, ყოველთვის მოხდება რაღაც ძალადობის ფაქტები, ყოველთვის ვიღაცას გაუტეხავენ მანქანას და მოუპარავენ მაგნიტოფონს, ანუ ამას ჩვენ თავს ვერ დავაღწევთ. საქმე არის იმაში, რომ უკვე ჩვენი შეხედულებები და ჩვენი ასე ვთქვათ მოსაზრებები იმის შესახებ თუ როგორ შეიძლება მოგვარდეს ეს პრობლემა უკვე განსხვავდება იმის დამიხედვით, ანუ თუ რაში ვნახულობთ ამ პრობლემას, რაში ვეძებთ ასე ვთქვათ ამ პრობლემის მოგვარებას. ანუ განკონტროლი თავის სახელიდან გამომდინარე ფოკუსირებული არის იარაღზე. ანუ ის ნაკლებად არის ფოკუსირებული გამოწვევ მიზეზებზე, ვთქვათ კრიმინალის, ხო? არამედ არის ფოკუსირებული იმაზე, ვთქვათ, რაღაცა გარკვეული წილი დანაშაული, რომ ხდება, ვთქვათ, იარაღით, ხო? და სპეციალური ტერმინიც კი მოიგონეს ამისი, ანუ gun violence და gun violence, ანუ იარაღით ჩადენილი ძალადობრივი აქტი, ასე შეიძლება პირობითად თარგმნოთ და ეს ნიშნავს, რომ ანუ ყველა ის დანაშაული, რომლის ჩადენას ხდება იარაღის გამოყენებით. მკვლელობა, იარაღის მხარით ძარცვა, ყაჩაღობა და ასე შემდეგ. ჩემი აზრით, ხა, ანუ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაკლოვანება ამ ასე ვთქვათ, ამ თუ უნდა ფილოსოფია უწოდეთ ამ პოლიტიკაში, იმიტომ რომ განკონტროლის ასე ვთქვათ მომხრეები თვლიან, რომ როგორც ჩანს, ყოველ შემთხვევაში ასე გამოდის, რომ ყველა ადამიანები არიან ესეთი მშვიდობის მტრედები, ანუ მშვიდობის მოყვარულები და საკმარისია ესე იგი ამ ადამიანებს, ანუ საზოგადოებაში სადაც ადამიანები, რომელსაც ადამიანები ქმნიან, ანუ მისცემ წვდომა იარაღზე და ამას ავტომატურად მოყვება ასე ვთქვათ დანაშაული. ანუ იარაღი არის დანაშაულის ასე ვთქვათ გამომწვევი. სიმართლე გითხრათ, ანუ მე ვთვლი, რომ ესე არ არის და ეს მარტო მე არ ვთვლი, ანუ ეს ზოგადად ობიექტური ფაქტი არის, იმიტომ თუ ეს არის სიმართლე, მაშინ გამოდის, რომ მაგალითად ყველაზე შეიარაღებული ქვეყნები, ანუ ქვეყნები, სადაც მოქალაქეებს ყველაზე მეტი იარაღი აქვთ ხელზე, ანუ
ამ ქვეყნებში შესაბამისად უნდა იყოს ძალადობის ძალიან მაღალი დონე. ეხლა რომელი ქვეყნები არის ყველაზე მეტად შეიარაღებული, ყველაზე მეტად შეიარაღებულები, ხო? პირველ რიგში ალბათ შვეიცარია და ისრაელი, შემდეგ უკვე ამერიკა, შემდეგ უკვე რაოდენობით გასაკვირიც არ უნდა იყოს ახალი ზელანდია, სერბია და იემენი სხვათა შორის და ასე შემდეგ. ანუ თუ ეხა იემენს აქედან გამოყოთ და იემენი გარკვეულწილად უნიკალური მაგალითია, იმიტომ რომ რატომ მე ცოტა მოგვიანებით ავხსნი მაგას. ანუ ნებისმიერ ეს ქვეყანა, რომელიც მე დავასახელე, არ ითვლება, რომ არის რაღაც ანუ ესეთი hotspot-ი რაღაც დანაშაულების ან რაღაც განსაკუთრებული კრიმინალური აქტივობის, ხო? იგივე ამერიკა მაგალითად, საიდანაც ხშირად მოგდის ხოლმე, ასე ვთქვათ, ცუდი ამბები ამ იარაღის გამოყენების შესახებ, შედარებით ხშირად რა თქმა უნდა. ანუ არის მკვლელობებით საერთოდ ანუ ქვეყნებს შორის 94 ადგილზე, ხო? შვეიცარია არის საერთოდ სიის ბოლოში, ანუ ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო ქვეყანა არის, ასე ვთქვათ, დედამიწის ზურგზე. ხო, საქართველოს თუ არ ვცდები არის 134 ადგილზე, შეიძლება ვცდებოდე, მაგრამ ნუ საკმაოდ ქვევით არის, ხო? საკმაოდ შეიარაღებული ქვეყნები არის, მაგალითად, რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს სკანდინავიის ქვეყნები და ასევე ანუ დანაშაულის დონით და ანუ კვლელობების დონით ასევე ამ სიის ბოლოში არიან. ეხლა შვეიცარია და ისრაელი რატომ მოხდა ამ სიის სათავეში? იმიტომ რომ პრინციპში თქვენ რომ ნახოთ ნებისმიერი სტატისტიკა, ნახოთ რომ შვეიცარია და ისრაელი შედარებით ქვევით არის, მაგრამ მან დაითვალისწინებენ ერთ მნიშვნელოვან ფაქტორს. ანუ ორივე ეს ქვეყანა იყენებს რეზერვისტულ სისტემას და ისრაელის რეზერვისტული სისტემა პრინციპში შვეიცარიელზე დაფუძნებული არის და ეს ნიშნავს რომ დროის ნებისმიერ მონაკვეთში, ანუ დიდი რაოდენობით ადამიანები, რომლებიც სარეზერვო სამსახურში იმყოფებიან, ფლობენ სახელმწიფო საკუთრებაში იარაღს, რომელიც ანუ მათ თან გააჩნიათ, როდესაც ისინი თქვათ დათხოვნაში იმყოფებიან, ან ირიცხებიან აქტიურ რეზერვში, მაგრამ ასე ვთქვათ სამხედრო სამსახურს არ გადიან და ჩვეულებრივი ცხოვრებით ცხოვრობენ, ხო? ანუ ორივე ამ შემთხვევაში სახელმწიფო საკუთრებაში იარაღი მათ ფლობელობაში არის, რაც ანუ ასე ვთქვათ ნიშნავს, რომ პრაქტიკულად ეს იარაღი არის სამოქალაქო ბრუნვაში, იმიტომ რომ თუ მაგალითად შვეიცარიელ რეზერვს რაღაცა თავში გადაუტრიალდა და მან მოიდომა დანაშაულის ჩადენა, ვერავინ მას ხელს ვერ შეუშლის, რომ სახელმწიფო საკუთრებაში იარაღი, არსებული იარაღი, რომელიც მას ანდეს, აიღოს და თქვათ ეს დანაშაული ჩაიდინოს. ამიტომ ამ ფაქტორის გათვალისწინებით გამოდის, რომ რეალურად შვეიცარია და ისრაელი შეიძლება კი არა და დიდი ალბათობით არიან ყველაზე შეიარაღებული ქვეყნები დედამიწის ზურგზე. მიუხედავად ამისა, ანუ პრინციპში ყველა ის ქვეყანა, რაც მე თქვენ დაგისახელეთ, ანუ არ შედის იმ ქვეყნების სიაში, სადაც არის ძალადობის პრობლემა. ანუ ძალადობის პრობლემა არის, უბრალოდ ის არის ყოვლის მომცველი. რომელი არის მაშინ ქვეყნები, სადაც არის ძალადობის ყველაზე მაღალი დონე? ანუ ეს არის თითქმის ყველა ქვეყანა ლათინური ამერიკის, ანუ სალვადორი, ვენესუელა და ასეთ ქვეყნები და აბსოლუტურად ყველა ეს ქვეყანა ხასიათდება იმით, რომ მანდ არის უკიდურესად ამგზალავი კანონები იარაღის მიმართ, ანუ მანდ მოქალაქეებს პრაქტიკულად არ აქვთ არანაირი ლეგალური გზა, რომ იქონიონ იარაღი. ხო და აქედან გამომდინარე, ხა მე რაც მოგიყევით, პრინციპში შეგიძლიათ მე სიტყვაზე არ მენდოთ, ანუ შეგიძლიათ გამოიყენოთ Google-ი, გამოიყენოთ ინტერნეტი, გადაამოწმოთ ეს მონაცემები და დარწმუნდებით იმაში, რომ ყველაზე ანუ ქვეყნები, სადაც ძალადობის დონე მაღალი არის ნუ ლათინური ამერიკა პირველ რიგში, შემდგომ უკვე რიგი აფრიკული ქვეყნების. ყველა ამ ქვეყანაში ასე ვთქვათ, არის ანუ იარაღი არის აკრძალული, ანუ მოქალაქეს არ აქვს არანაირი საშუალება შეიძინოს იარაღი, მიუხედავად ამისა ძალადობის დონე არის ძალიან მაღალი. იემენს რაც შეეხება, ანუ ეხა იემენის მაგალითის განხილვას ალბათ რაღაც დიდი დრო მოუნდება, მაგრამ მანდ არის აბსოლუტურად უნიკალური მდგომარეობა, მანდ აბსოლუტურად არანაირი კანონმდებლობა არ არსებობს და იქ ზოგადად ანუ თავისი კულტურიდან, ასე ვთქვათ, ტრადიციებიდან და იმ ზოგადად იმ სიტუაციიდან გამომდინარე, რაც ამ ქვეყანაში არის, ანუ იქ იარაღის ფლობა არანაირად რეგულირებული არ არის. ამ შენ შეგიძლიათ გქონდეს პრაქტიკულად ყველაფერი, რაც ხელი მიგიწვდება. მიუხედავად ამისა, ეხა თუ არ ჩავთვლით, ეხა იქ მაგალითად ომი მიდის და ანუ საომარი მოქმედებებია და უკიდურესი გაჭირვება და რაღაცა მშვიდობის პერიოდებში მან რაღაც განსაკუთრებული რამდენადაც მე მახსოვს რაღაც განსაკუთრებული ძალადობის დონე არ იყო დაფიქსირებული ისეთი მაგალითად როგორც არის პირობითად სალვადორში ვთქვათ. ანუ პრინციპში განკონტროლი კიდე მე ჩემთვის პირადად რატო არის მიუღებელი რომ წარმოიდგინეთ ესეთი რაღაცა ანუ სახელიდან გამომდინარე როგორც უკვე თქვი ანუ განკონტროლი არის ფოკუსირებული იარაღზე არა ვთქვათ ადამიანებზე რომლებიც ძალადობას ჩადიან და იმ მიზეზებზე რა მიზეზების გამოც ადამიანი ვთქვათ იღებს იარაღს და რა ვიცი ყაჩაღობს ქურდობს ან კვლელობას ჩაიდენს ის არის ფოკუსირებული თვითონ იარაღზე როგორც ეგეზე ანუ უსულო ობიექტზე ანუ ჩემი აზრით ახლა წარმოუდგენელია იფიქრო რომ შეიძლება ადამიანს მისცე იარაღი ხელში და ის უცბად ადგეს, ანუ რა ვიცი, მიატოვოს თავისი ოჯახი, მიატოვოს თავისი სამსახური, წავიდეს და დააყაჩაღოს ბანკი. ანუ ესეთი რაღაცები არ ხდება უბრალოდ. ყველაფერს თავი დავუნებოდ 20 წელია, რაც მე ანუ ასე ვთქვათ, წერი იარაღებზე, რა ვიცი, ვისვრი იარაღებიდან, ვაგროვებ იარაღებს და უამრავ ადამიანთან მაქვს, ანუ ქართველებთან, რა თქმა უნდა,
ურთიერთობა და პრინციპში არა მარტო ქართველებთან, ანუ უცხოელებთანაც კი, ვინც ასევე ჩემსავით არიან ამ ასე ვთქვათ ხობი აქვთ ასე ვთქვათ ეს იარაღები და მე ჯერ 20 წლის განმავლობაში ვერ ვიხსენებ რომ რომელიმე ჩემმა მეგობარმა ან ჩემმა ნაცნობმა იარაღის ფლობელმა 20 წლის განმავლობაში რაღაცა ძალადობრივი დანაშაული ჩაედინოს ამ იარაღით. ანუ ჩემ პირადი გამოცდილებას ის იგივე სიძახის, რასაც პრაქტიკულად სტატისტიკა ადასტურებს. ხო, ამიტომ ეხლა განკონტროლის თემაზე რომ გავაგზავნოთ საუბარი, კიდე ერთი რაც არ მომწონს ამ ასე ვთქვათ ამ პოლიტიკაში არის ის, რომ როდესაც ანუ ეს განკონტროლის პოლიტიკა აისახება რაღაც კონკრეტულ ვთქვათ სამართლებრივ გადაწყვეტილებებში, რაღაც ახალი კანონი შემოდის, ან ახალი აკრძალვა შემოდის, ხო? ყველა ეს აკრძალვა, ყველა ეს შეზღუდვა, ასე ვთქვათ, ყველა ეს კანონი, ანუ ყველა ეს ახალი ბარიერი, ანუ პირველ რიგში ურტყავს კანონმორჩილ ადამიანებს, ანუ ლეგალური იარაღის ფლობელებს. ანუ თქვენ უნდა წარმოვიდგინოთ ხა მაგალითად დღეს საქართველოში თქვა წარმოვიდგინოთ ესეთი რამე რომ გადაწყვიტა ხელისუფლებამ რომ ჩვენ უნდა აუგზავნოთ იარაღი, მოვახდინოთ მისი კონფისკაცია, თქვათ და ანუ როგორ გონიათ ეხა პირველ რიგში ვინ დაზარალდება ამ რეგულაციით, ხო ანუ ვის ჩამოართმევენ იარაღს, ანუ მე, რა ვიცი, ჩემ მეგობრებს და ჩვეულებრივ ადამიანებს, რომლებიც არანაირ პრობლემას არ ქმნიან, ანუ არანაირად არ არიან ჩართული ძალადობრივ საქმიანობაში და როგორც ყველა ადამიანებს, ანუ ჩვენ და სხვებს ესმით რომ არის ძალადობის პრობლემა და ცდილობენ, ანუ ასე ვთქვათ, თავი დაიზღვიონ და თავი დააღწიონ ამ პრობლემის მით რომ თუნდაც რა ვიცი შეიძინონ თავდაცვის საშუალებები. ხო, ანუ ამ შემთხვევაში თუ სახელმწიფო წავიდა ამ განკონტროლის გზით, ანუ გამკაცრებით, ეს გამკაცრება პირველ რიგში დაარტყავს კანონმორჩილ ადამიანებს. პირველ რიგში ჩააყენებს კანონმორჩილ ადამიანებს არათანაბარ მდგომარეობაში, თქვათ, კრიმინალთან შედარებით, იმიტომ რომ კრიმინალს ბილად თქვათ, ფეხზე კიდია რა კანონები იწერება, ანუ ისინი თავის მიზნებს მისდევენ და კანონებს ისინი არ კითხულობენ. კანონებს კითხულობთ ჩვენ, კანონმორჩილი ადამიანები. ანუ ეს არის განკონტროლის, ასე ვთქვათ, აჯენდის კიდე ერთი მნიშვნელოვანი მინუსი. რომელიც მე ასე ვთქვათ, რომელზეც მე მინდოდა თქვენთვის ასე ვთქვათ მომეყოლა. გარდა ამისა, კიდე მე არ მომწონს განკონტროლ აჯენდაში ის, რომ აი ვთქვათ, აფეტიშებენ ამ შემთხვევაში და ზედმეტ ყურადღებას აქცევენ რაღაც კონკრეტული ტიპის იარაღებს. მაგალითად, ის იგივე ამერიკა რო ავიღოთ, ამერიკაში აქვს გართულება R15-ზე, ანუ ეს არის მსუბუქი, ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომი, ანუ მოსაყრდენებელი ერგონომიული კარგი ზუსტი იარაღი, რომელიც არის ძალიან გავრცელებული ამერიკაში ამის გამო, ამ თვისებების გამო. და კონკრეტულად ეს იარაღი აქვს ამოღებული სამიზნეში და ამ იარაღის აკრძალვას ითხოვენ. და ამ იარაღის აკრძალვისთვის იბრძვიან, ანუ ხარჯავენ ფულს ამ თქვათ, რა ვიცი, ლობისტებზე, ანუ სოციალურ რეკლამაზე და ასე შემდეგ, მაგრამ რა მოხდება, თქვათ, თუნდაც რომ აი ეს იარაღი რო აკრძალონ, ხო? ანუ კონფისკაცია მისი ვერ მოხდება, შესაბამისად, რა ვიცი, 100,000-ობით და ალბათ მილიონობით ერთეული ეს იარაღი რაც მოსახლეობის ხელში არის, ის მოსახლეობის ხელში დარჩება, მაგრამ ამის გარდა არსებობს კიდე, რა ვიცი, 200-300 დასახელების ანალოგიური იარაღი, რომელიც ანუ არაფერი არ მოხდება, ასე ვთქვათ, ხო? სხვადასხვა კიდე მე მინდა ესეთი რაღაცა გითხრათ თქვენ რომ არსებობს ანუ თანამედროვე ასე ვთქვათ ისტორიაში მაგალითები, როდესაც თავისუფალ დემოკრატიულ დასავლური ტიპის სახელმწიფოში სახელმწიფომ ანუ გადადგა ეს რადიკალური ნაბიჯი და აკრძალა იარაღი და აკრძალვას მოყვა მისი კონფისკაცია. ანუ ესე მოხდა ირლანდიაში, ასე მოხდა ინგლისში, ასე მოხდა იამაიკაში და იამაიკის მაგალითი არის საკმაოდ საინტერესო, ასე მოხდა ავსტრალიაში და ეხლა არის ცდილობა რომ ეს მოხდეს ახალ ზელანდიაში. ინგლისში მაგალითად აკრძალვა მოხდა 95 წელს, მას მერე რაც ანუ ფსიქიურად ავადმყოფი ადამიანი შევარდა სკოლაში ავტომატით, თუ არ ვცდები AK-47 ტიპის იარაღი ჰქონდა, იქ ატეხა სროლა და რამოდენიმე ბავშვი დაიღუპა. და ანუ რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის ხდება ხოლმე, საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე, ისევ ხალხზე ზრუნვის ამბავში და ასე შემდეგ, ანუ ბრიტანელებს აუგზალეს თავდაცვის იარაღის ფლობა, მათ შორის ნახევრად ავტომატური კარაბინების, პისტოლეტების და რევოლვერების. დადგა რიგი პოლიციის განყოფილებებთან და ბრიტანელებმა ნებაყოფლობით ეს იარაღი ჩააბარეს. ანუ ბუნებრივია შეიძლება კითხვა, თქვათ, მოხდა მასობრივი ამოღება ამ იარაღის, ხო? ამან რამე გავლენა იქონია სტატისტიკაზე, ანუ დანაშაული მოიმატა შემცირ და პრინციპში იგივე Google-ი რო გამოიყენოთ, ადვილად დაწუნდებით, რომ ანუ კლელობების რაოდენობაში არანაირი ვარდნა არ მომხდარა, ანუ ეს ზრდის ტემპი შენარჩუნდა და ასევე მკვეთრად იმატა ძალადობრივმა დანაშაულმა. მიზეზი ამისი არის მარტივი, ანუ ადამიანებს წაართვეს თავდაცვის საშუალება და ბუნებრივია, რომ ის გახდა უფრო იოლი მსხვერპლი, ასე ვთქვათ, ძალადობრივი ქმედებებისთვის. ამიტომ ბუნებრივია იფიქრო, რომ ასე ვთქვათ, ძალადობის დონე ამ შემთხვევაში მოიმატებს. იამაიკის მაგალითი არის ძალიან კარგი, 60-იან წლებამდე ამ ქვეყანაში იყო ძალიან დაბალი კრიმინალის დონე, ბევრად უფრო დაბალი, ვიდრე ვთქვათ, უფრო ეკონომიკურად უფრო წარმატებულ და კარგ მდგომარეობაში იყო ამერიკასთან შედარებით და შემდგომ იქ მოხდა სერია მკვლელობების, ანუ რამოდენიმე სახელგანთქმული ადვოკატი მოკლეს,
კონკრეტულად ეხლა რატო ანუ რას უკავშირდებოდა ეს ასე ვთქვათ ეს კონკრეტულ შემთხვევაში მე ზუსტად არ ვიცი სიმართლე გითხრათ, მაგრამ ხელისუფლებამ ანუ როგორც მრავალი წლის შემდეგ ბრიტანეთში გააკეთა იგივე, ანუ აკრძალა ასე ვთქვათ იარაღის ფლობა, ჩამოართვა ეს იარაღი მოსახლეობასაც ხელზე ქონდა და საბოლოო ჯამში დღეს იამაიკა არის ერთ-ერთი ყველაზე ასე ვთქვათ როგორ გითხრათ, ანუ კრიმინალური ქვეყანა, ანუ მკვლელობების და ძალობის დონით, ანუ მე მგონი პირველ ათეულში არის შესული ეს ქვეყანა. მე არ ვიძახი ხო გეუბნებით, რომ ეს ცალსახად მოხდა იმის გამო, რომ თქვათ ადამიანებს იარაღი წაართვეს, მაგრამ ფაქტი არის როგორც მინიმუმ ის, რომ ეს იარაღის რაოდენობა მოსახლეობის ხელზე ან არ ახდენს გავლენას, ან ეს გავლენა ისეთია, რომ უბრალოდ არ ჩანს და ანუ იმალება სხვა უფრო მნიშვნელოვანი ფაქტორების ქვეშ. აი მაგალითად ამერიკის მაგალითი რო ავიღოთ, ხო? ბევრმა ადამიანმა არ იცის, რომ თქვათ, ნუ დავიწყოთ იქიდან, რომ ამერიკა ანუ მკვლელობებით არის სადღაც 94 ადგილზე, რაც არც ძალიან კარგი არ არის, მაგრამ არც ძალიან ცუდი არ არის ნამდვილად. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის, როცა ჩვენ ვლაპარაკობთ ამერიკაზე, არის რომ ამერიკა არის ძალიან დიდი. ანუ იქ ცხოვრობს უამრავი ადამიანი, ანუ და შტატები და ქალაქები, ანუ კულტურულად და ანუ ძალიან ბევრი ფაქტორით ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავდება. ძალიან მნიშვნელოვანი არის გავითვალისწინოთ ის, რომ 95% ანუ მკვლელობების ამერიკაში მაგალითად არის ხო არის რეალურად ხდება კაუნტების ანუ კაუნტი არის საგრაფო რისგანაც თქვა შტატი შედგება ანუ კაუნტების მხოლოდ 5%-ში და პრინციპში თქვენ რომ ნახოთ რუკა ამერიკის ანუ იმ მკვლელობების მიხედვით დაინახავთ რომ ეს მკვლელობები არის ანუ ყველაზე მეტი მკვლელობა სადაც ხდება არის აი გეოგრაფიულად დაჯგუფებული რამოდენიმე რაიონში ანუ პირველ რიგში კალიფორნია და მიმდებარე ტერიტორია და ასევე დიდი ქალაქები ანუ ჩიკაგო და ბალტიმორი მაგალითად ანუ კრიმინალით და მკვლელობებით კლიანად ამერიკაში ლიდერობენ, მაგრამ თვითონ ჩიკაგოს ქალაქსაც რო შეხედოთ, ანუ დაინახავთ, რომ ეს მკვლელობები, ანუ ზოგადად ქალაქზე მოფენილი კი არ არის, ანუ არის კონკრეტულ რაიონებში აკუმულირებული, რაც სავარაუდოდ უკავშირდება იგივე რაღაც ანუ განგსტერული დაჯგუფებების მან და არსებობას, ან რაღაც ეს ტერიტორიები, ანუ განგსტერული დაჯგუფებების, ასე ვთქვათ, რა ვიცი, იურისდიქციაში ცუდი სიტყვა არის, მაგრამ ანუ დამიხვდებით რას გულისხმობ, შედის მან და ანუ გარდა ამისა კიდე საინტერესო ის არის, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს დანაშაულები არის აკუმულირებული ასე ვთქვათ, დიდ ქალაქებში, ანუ სადაც მეტი ადამიანი არის დასაქმებული, მეტი ადამიანი ცხოვრობს, ხო? ამავე დროს დიდ ქალაქებში ალბათობა იმისა, რომ თქვენ ნახავთ წარწყლებით ოჯახს, რომელშიც არის იარაღი, თუ არ ვთქვი, სამჯერ უფრო ნაკლები არის, ვიდრე ვთქვათ, რურალ ამერიკაში, ანუ ერთსართულიან, ანუ რაღაც ფერმერულ ამერიკაში თუ გნებავთ, ხო? მიუხედავად ამისა, ძალადობის დონე, ანუ იმ ადგილებში, სადაც იარაღი ბევრი არის, შედარებით დაბალი არის რა. ამიტომ ხო გეუბნებით, ეხლა ეს არის დეტალები და ეს არის წყვილმანები, რომლებშიც ანუ ადამიანებს გარკვევა არ სურთ. ანუ ამის მაგივრად ისინი ისვრიან ისეთ მანტრებს, რომ აი იარაღი არის ცუდი, იმიტომ რომ იარაღი კლავს. ანუ ეს რეალურად ესე არ არის. ანუ რაღაცა დასაბუთება სტატისტიკური ამას არ აქვს არანაირი. აქცენტი ხდება იმაზე, რომ ადამიანში გამოიმუშავონ რაღაც ეს ირაციონალური შიში, ასე ვთქვათ და რომ ადამიანმა ადვილად დათმოს, ანუ ასე ვთქვათ, თავისი უფლება, მათ შორის უფლება ფლობდეს იარაღს და მათ შორის თავი დაიცვას იარაღის გამოყენებით. იგივე ისევ და ისევ ამერიკის მაგალითი რო ავიღოთ, მიუხედავად იმისა, რომ მეორე შესწორება, რომელიც არის გაწერილი ამერიკულ კონსტიტუციაში და ასე ვთქვათ, არის გარანტი იმისა, რომ ამერიკელებს უფლება იქონიონ იარაღი და ატარონ ეს იარაღი არის ხელშეუხებელი, ამ პრინციპმა წლების განმავლობაში გარკვეული ეროზია განიცადა. ეროზია განიცადა, იმიტომ რომ ხო გეუბნებით, ანუ არსებობს იქ რიგი ფედერალური სამსახურების, რომლებიც თავის თავს უფლებას აძლევენ ინტერპრეტაცია გაუკეთონ ამ შეზღუდვებს და ამ ინტერპრეტაციით თქვათ შექმნან რაღაცა ჯგუფები იარაღის, რომლის ყიდვაც არ შეიძლება. მაგალითად, ახლა ამერიკაში თქვენ 30-იან წლებში შეგეძლოთ 30-იან, ცოტათი უფრო ადრე შეგეძლოთ მაგალითად ტყვიამფრქვევი გამოგეწერათ ფოსტით. ჩაულებრივად, ანუ ფულს როგორც ხდებოდა თუ ჩეკს გააგზავნიდით და ფოსტით ეს ტყვიამფრქვევი თქვენ მოგივიდოდეთ და დღეს რა თქმა უნდა ეგეთი რამე შეუძლებელი არის. ამიტომ მე მინდა კიდევ ხაზი გაუსვა ერთამეს პრინციპში ნებისმიერი შეზღუდვა, აი ესეთი მაგალითად აი შენ გუშინ შეგეძლო ტყვიამფრქვევის კითხვა, დღეს აღარ შეგიძლია. შეგიძლია კონდეს იარაღი თქვა 50 სანტიმეტრიანი ლულით და 50 სანტიმეტრის ქვევით უკვე აღარ შეგიძლია მაგალითად. ან შეგიძლია კონდეს ნახევრად ავტომატური კარაბინი, მაგრამ არ შეიძლება რომ კონდეს, რა ვიცი, მაგალითად იგივე კარაბინი, რომელიც ჯერებით ისვრის, ხო? ყველა ეს აკრძალვა არის, რასაც ლათინურად ეძახიან, ანუ malum prohibitum, ასე ეძახიან მას. malum prohibitum არის რაღაცა, რაც არის ამორალური, იმიტომ რომ არის აკრძალული. მაგრამ აკრძალული არ არის იმიტომ რომ არის ამორალური. განსხვავებით malumence არის მაგალითად ახლა ბიბლიური ათიცნება რო ავიღოთ, ხო? ანუ ეს ათიცნება არის malumence, ანუ მკვლელობა ნებისმიერ საზოგადოებაში, ანუ არის ცუდი რამე, ანუ ამას ხა არაფერი განმარტება არ უნდა. მაგრამ მაგალითად აი თქვათ ეს შეზღუდვა, თქვათ იარაღზე, იმიტომ რომ აი ეს კონკრეტული იარაღი შეიძლება კონდეს და შეიძლება არ კონდეს, ხო? ეს არის malum prohibitum, ანუ ეს არის ამორალური, ანუ ეს აიგზალა და გახდა ამორალური. ამორალური რა თქმა უნდა სიმბოლური მნიშვნელობით ვიძახი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ვიღაცამ ეს გადაწყვიტა.
ხო, აი რაღაც დაახლოებით როგორც ახლა პირვადეების თემა არის ახლა აქტუალური, ხო, ანუ მე ჯანმრთელმა ადამიანმა უნდა ვიარო რაღაც ჩვრით სახეზე, იმიტომ რომ ვიღაცამ თქვა რომ მე უნდა ვიარო და ამას მე მეყვება ცუდი გამოხმაურება, ანუ მე ვხედავ რომ ადამიანები ხანდახან პირვადის გარეშე ხედავენ, ანუ ეს აგრესიულად მიყურებენ, იმიტომ რომ არ მოწონთ რომ ეს პირვადი არ მიკეთია, მაგრამ რატომ უნდა მქონდეს ჯანმრთელ ადამიანს პირვადე, მე არ მესმის, ხო? კარგი მაგალითი არის იგივე მაგალითად აი რაც მოხდა, მე წინა გადაცემაში ვახსენე და ეხლაც ვახსენებ და ალბათ ბევრჯერ მომიწევს ამ მაგალითზე ლაპარაკი, ის შემთხვევა რაც მოხდა, თქვათ ლისის ტბაზე, ანუ კონკრეტულად ერთ-ერთი ტელევიზიის გადამღები ჯგუფი დაადგა ადამიანებს, რომლებიც არაფერს არ უფუჭებდნენ, არავის ხელს არ უშლიდნენ და თავისი კანონიერი გაფორმებული ლეგალური იარაღიდან ისროდნენ და ეს წარმოაჩინეს იმ ჭრილში რომ ანუ რაც ისინი აკეთებენ არის ცუდი და რა გამოხმაურება ამას მოყვა ანუ იმ მე ნახე ის ვიდეოები და ის კომენტარები რაც მას მოყვებოდა და ადამიანები ძახდნენ აუ ეგენი იქ როგორ ისვრიან მე რაღაც ველოსიპედით დავდივარ იქ სასეირნოდ დავდივარ რაღაც ანუ ადამიანებს უბრალოდ რაღაც სიგნალი მისცეს რომ ეს არის ცუდი ოღონდ არ აუხსნეს რატომ არის ეს ცუდი და იმათმა ეგრევე დაიჯერეს და აუ მართლა ცუდია იცი იმიტომ რომ აი ვიღაცამ გვითხრა რა და აი ესეთი რაღაცები ჩემი აზრით არის ძალიან ცუდი და სწორედ აი მალუმ პროჰიბიტუმზე და აი ამ სტერეოტიპებზე და აი ამ პროპაგანდაზე ცუდი გაგებით ამ სიტყვის ყველანზე ცუდი გაგებით არის აგებული ეს განკონტროლის აჯენდა. თორე დანარჩენ შემთხვევაში რაზეა ლაპარაკი ხა ნებისმიერი საღამოაზროვნე ადამიანი და ნებისმიერი ნორმალური ადამიანი შეთანხმდება რომ ანუ ძალადობა არის ცუდი, დანაშაული არის ცუდი და ყველამ ჩვენც და სახელმწიფომაც და იმ სტრუქტურებმა რომლებიც ანუ ამ დანაშაულს ებრძვიან თავის საქმე უნდა აკეთონ ამაზე კამათიც არ არის. უბრალოდ მე თუ არ ვქნი პრობლემას, ანუ მე არ უნდა შემეხოს არანაირი აკრძალვა და შეზღუდვა. უნდა შეეხოს მხოლოდ იმაც, ვინც კონკრეტულად წარმოადგენს რაღაც პრობლემას. პრინციპში განკონტროლის აჯენდაც მეტი პრეტენზია მე ასე ვთქვათ არ მაქვს. ძირითადი ასე ვთქვათ რაც არის მე თქვენ მოგიყევით. უბრალოდ ასე ვთქვათ რეზუმირება რო გავუკეთო, ან ჩემ ასე ვთქვათ მოკლე ასე ვთქვათ ამ მოკლე სიუჟეტს ამ თემაზე, სანამ ამ გადაცემაში მოვიდოდი, ანუ გარკვეულად რაღაც განვიახლე, ვთქვათ ის ცოდნა და ის რაღაც ციფრები და ის ინფორმაცია რაც მე მქონდა ასე ვთქვათ ძალადობასთან, კრიმინალთან და იარაღის ფლობასთან დაკავშირებით და ბუნებრივია ავკრიფე ანუ განკონტროლ Google-ში და ეგრევე ამომიგდო ესე იგი რაღაც სტატიები, რაც Google-მა ჩათვალა რომ მე უნდა წავიკითხო ამ ემაზე და ერთ-ერთი სათაური იყო დაახლოებით ასე. ანუ ესე იგი იარაღი ძალადობისგან შავკანიანი მოსახლეობა განსაკუთრებულად ზარალდება. ანუ ესეთი რაღაცა gun violence hits the black population most თუ რაღაცა ესეთი რაღაცა. ანუ დაუკვირდით თქვენ თვითონ ამ შინაარსს, ესე იგი ეს დაახლოებით ისეთი headline-ია, როგორც მაგალითად სეტყვამ დააზარალა კახელი ფერმერები. ანუ და კახელ ფერმერებს არანაირი გავლენა არ აქვს სეტყვაზე. ანუ და ბუნებრივია ხო, ანუ ვერაფერს ვერ გააკეთებენ. სეტყვა მოვა, ერთადერთი რაც შეგიძლია ალბათ დააზღვიო, რაღაც ფიზიკურად დაიცვა შენი მოსავალი, ხო? ანუ იარაღებს უყურებენ ზუსტად ამ ჭრილში. თითქოს არის რაღაც სტიქიური უბედურება, რომელიც ესე იგი ანუ კონტროლს არ ექვემდებარება, ხო? და არ დგას ეს შეკითხვა, ხო? მაგალითად ეს ასე ვთქვათ შავკანიანი მოსახლეობა, ანუ აფროამერიკელები ხარ მინდა არაპოლიტკორექტული ტერმინი გამოვიყენო, ვთქვათ რატო ხდება ძალადობის დონე, რატო არის იქ მაღალი, ხო? აიღეთ მაგალითად ამერიკული ქალაქები, ხო? და თქვენ დაინახავთ, რომ ის ქალაქები, სადაც არის ყველაზე ვთქვათ დაბალი დანაშაულის დონე და ის ქალაქები, სადაც არის დანაშაულის ყველაზე მაღალი დონე, ხო? და დაინახავთ რას, რომ ამ შემთხვევაში ქალაქებში, სადაც დანაშაულის და ძალადობის დონე არის მაღალი. ცოტა ადამიანს აქვს ანუ განათლებაზე წვდომა და განათლება მიღებული. როგორც წესი, სიღარიბის დონე ცდება 25%-ს, მაშინ როდესაც ვთქვათ ყველაზე უსაფრთხო ქალაქებში ეს არის დაახლოებით 10%-ის ფარგლებში არის. და უმუშევრობის დონე არის მაღალი. ანუ და რა თქმა უნდა არის ვთქვათ ეს რასაც გებს ეძახიან, ვთქვათ ყველაზე დაბალ და ყველაზე მაღალ შემოსავალს შორის. ანუ სიღრმეებში რო წავიდეთ, ანუ ხო აღმოჩნდება რომ ანუ სოციალურ-ეკონომიკურ ფაქტორებს ბევრად უფრო დიდი გავლენა აქვს თქვა ძალადობის დონეზე და კრიმინალის დონეზე, ვიდრე თქვა იმას არის მან იარაღი თუ არ არის იარაღი. პირიქით, ანუ თუ სადმე ძალადობის დონე არის მაღალი, ანუ ლოგიკური იქნება რომ იმ ადამიანებს მივცეთ საშუალება თავი დაიცვან იარაღის გამოყენებით და იმიტომ რომ როგორც ჩანს იქ სახელმწიფო ანუ ვერ არის მოწოდების სიმაღლეზე და ასე თქვა სათანადოდ ვერ უზრუნველყოფს მათ უსაფრთხოებას, ხო და ბოლოს ძალიან გამიგზელდა უკვე საუბარი, არის ესეთი მოსაზრება რომელიც ასევე ამ განკონტროლ აჯენდაში გადის, რომ თანამედროვე საზოგადოებაში იარაღის ადგილი არ არის და ასე ვთქვათ ეს იარაღი არის რაღაც ისეთი წარსულის გადმონაშთი და ასე შემდეგ და ანუ თანამედროვე საზოგადოებას, თანამედროვე ადამიანს ამ თანამედროვე საზოგადოებაში იარაღი არ ჭირდება. ანუ ჩემი აზრით ნიუ-იორკში, ანუ მანჰეტენზე და რაღაც მიმდებარე ტერიტორიებში, ანუ ცხოვრობს თანამედროვე საზოგადოება, მაგრამ ორი კვირის წინ თუ ერთი კვირის წინ რაც იქ მოხდა
ჩემი აზრით ამ მოსაზრებას ანუ აცამტოებს ცალსახად რა, იმიტომ რომ იქ პრაქტიკულად სახელმწიფომ უარი თქვა თავის ფუნქციაზე, იმ ფუნქციაზე, რაც მას საზოგადოებამ დააუთსორსა და უთხრა, რომ ჩვენ აღარ გვინდა იარაღი, ნიუ-იორკის ხოთაშორის ძალიან ანგრძალავი წესები არის იარაღის ფლობასთან დაკავშირებით, პრინციპში შეუძლებელია მან დრო იარაღი ატარო თავდაცვის მიზნით და ანუ სახელმწიფომ თქო გაიწია და ეს ქალაქი დაუტოვა ანუ იმ თქო მარადიორებს და იმ ადამიანებს, ვინც თქო დაანგრიეს, გაანადგურეს ეს უბანი და საბოლოო ჯამში ეს ხალხი დარჩა უდანაშაულო. ამიტომ ესეთი მოულოდნელი შეიძლება ითქვას შედეგი იმ მოვლენების, რაც ამერიკაში მოხდა, იქნება ის, რომ წესით ანუ განკონტროლზე ლაპარაკი ალბათ დიდი ხნით შეწყდება. რა, იმიტომ რომ ამ მოვლენებმა ცხადყო, რომ ადამიანებს იარაღი ჭირდება. ანუ თუნდაც ესეთ სტაბილურ ქვეყანაში, თუნდაც ესეთ ძლიერ ქვეყანაში, სადაც აი ესეთი ძლიერი ინსტიტუტებია, ძლიერი პოლიცია არის, ხოდაშორის ნიუ-იორკის პოლიცია, ყველაზე დიდი ცალკეული პოლიციური სამსახურია მსოფლიოში, თუ არ ვთქვი 40,000 პოლიციელს ითვლიან და იქაც კი ანუ მოხდა სიტუაცია და ადამიანი დარჩა აბსოლუტურად დაუცველი, ასე ვთქვათ და ანუ საკუთარი თავის იმედზე. აქედან გამომდინარე, რა ვიცი, დასკვნები თქვენ თვითონ გამოიტანეთ. მე როცა ვწერ სტატიებს და ჩემ ბლოგზეც არაერთხელ ვიძახი, რომ ჩემ სიტყვებს უნდა დავუჯეროთ, ანუ მე შეიძლება რაღაცა ამერიო, შეიძლება რაღაცა შემეშალოს. ყველაფერი ხელმისაწვდომი არის ინტერნეტით და რა ვიცი, ყველაფერს რაც მე ვიძახი, მათ მენდობით. გადაამოწმეთ თქვენ თვითონ და რა ვიცი, მე ბუდით და რა გქონდეს დისკუსია ამ საკითხზე. ეს დისკუსია დიდი ხნის წინ უნდა დაგვეწყო, მაგრამ ანუ დაგვიანებით ჯობს გვიან ვიდრე არასდროს მაინც დავიწყეთ. ეხლა ჩვენ გავალთ პატარა შესვენებაზე, რის მერეც მე უკვე დაგიბრუნდებით თქვენ ესეთი ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ისტორიით, ანუ იარაღის სამყაროდან, რომელსაც თქვენ მოგიყვებით და იმედია, რომ თქვენს დაგაინტერესებთ ეს ამბავი. ხანდახან გირჩი ტივის ეთერში იაგო ხვიჩია გადაცემაში კონვერტაცია.
სალამი ყველას, ვინც ახლა შემოგვიერთდა. როგორც ხედავთ, ჩვენი სტუდია ოდნავ განახდა და წარმოდგენილი გვაქვს რაღაც გარკვეული იარაღების მასოგაბარიტული მაკეტები და მათ შორის ასეთ მასოგაბარიტულ მაკეტებს გამოვიყენებ იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, წარმოგიდგინოთ მეორე სეგმენტი ჩვენი დღევანდელი გადაცემის. ისტორიას, რომელსაც მე მოგიყვებით, არის ძალიან საინტერესო, ძალიან ბევრი სფრიუ და ძალიან საინტერესო რაღაცებს გამოვარჩევთ ალბათ თქვენც მას მერე რაც მე ამ ისტორიას რა თქმა უნდა მოგიყვებით. ლაპარაკი მაქვს ანუ ავსტრიულ კომპანიაზე, სახელად Glock, რომელიც უშვებს ძალიან პოპულარულ იგივე სახელწოდების მქონე პისტოლეტებს. ეს კომპანია დაარსდა დაახლოებით 80-იან წლებში, შეიძლება ოდნავ ადრე და დაახლოებით 10 წლის განმავლობაში გაიარა გზა, ანუ პრაქტიკულად ავტოფარეხის პირობებში კუსტარული წარმოებიდან უშველებელ საერთაშორისო კორპორაციამდე, რომელიც ყიდის თავის პროდუქციას პრაქტიკულად ყველგან. ანუ როგორც თავის დროზე იყო მაგალითად ავტომატური პისტოლეტის ასოცირებული მაგალითად ბრაუნინგთან, რომელმაც გამოუშვა ანუ პირველი წარმატებული კომერციულად წარმატებული ავტომატური პისტოლეტები იყო, დაახლოებით ასე დღეს ანუ ავტომატური პისტოლეტი არის ასოცირებული ასე ვთქვათ ავსტრიულ პისტოლეტთან, Glock-თან, მაგრამ ყოველთვის რა თქმა უნდა ეს ასე არ იყო. ისტორია ეს იწყება 80-იანი წლების დასაწყისში, როდესაც ავსტრიულმა არმიამ გამოაცხადა ტენდერი ახალ პისტოლეტზე, საკმაოდ ისეთი ინოვაციური მოთხოვნები ჰქონდათ მათ, მათ შორის ერთ-ერთი იყო, რაც იმ დროისთვის იყო საკმაოდ წარმოუდგენელი და იშვიათი, იყო ის, რომ მაგალითად ის პისტოლეტი, რომელიც წარმოდგენილი იქნებოდა კონკურსზე, უნდა ვთქვათ, დაშლილიყო 10 პისტოლეტი, ეს დეტალები ერთმანეთში არეულიყო და შემდგომ უკვე ამ არეული ნაწილებიდან 10 პისტოლეტი უნდა აწყობილიყო და ვთქვათ, იარაღს უნდა შეენარჩუნა თავისი, ასე ვთქვათ, ფუნქციონირების უნარი და ნუ ბევრი სხვა რაღაცები იყო, მათ შორის წონა იყო, მათ შორის კალიბრი იყო და ასე შემდეგ. Gaston Glock-ის კომპანია, ანუ Gaston Glock-ი თვითონ ავსტრიელი იყო, ავსტრიელი მეწარმე იყო, რომელიც ხო მეტწილად დაკავებული იმით, რომ რაღაც ესეთი სამხედრო თემატიკასთან დაახლოებულ პროდუქციას უშვებდა. თუ ასე ვთქვი, საწმელ ხელხუმბარებს პლასმასისგან, ისა რა ქვია და ერთ-ერთი ყველაზე მილიტარისტული პროდუქცია, რომელსაც ის უშვებდა, იყო საველე დანა, რომელსაც ის ავსტრიულ ჯარს აწვდიდა. ამიტომ, როდესაც ასე ვთქვათ, მისმა ბიზნეს პარტნიორმა პრაქტიკულად ავსტრიულმა არმიამ გამოაცხადა ეს კონკურსი, მან ჩათვალა, რომ საჭიროდ რომ მიიღებდა მონაწილეობას ამ კონკურსში. მას ჰქონდა აბსოლუტურად ნულოვანი გამოცდილება იარაღის წარმოებაში. თუმცა ახლა ანუ ფლადესტი არიფი არ ყოფილა, იმიტომ რომ ამდენიც ჩვენთვის ცნობილი, ანუ ფერლახში, სადაც ასე ვთქვათ, ცენტრი არის იარაღის წარმოების, საიარაღო სკოლა მან დაამთავრა, ანუ ასეთ ვისე რაღაც წარმოდგენაც ესასრულო იარაღზე მას ჰქონდა. და ნუ როგორც ასე ვთქვათ, უკვე პრაქტიკულად ლეგენდა ჩვენ გვიყვება, მან ერთხელ ერთ დღეს ერთ ოთახში შეკრიბა უამრავი ადამიანი, სხვადასხვა სფეროებიდან, სამხედროები, პოლიციელები, სპორტსმენი, მსროლელები და ასე შემდეგ. და სთხოვა მათ, რომ ანუ ჩამოეყალიბებინათ ის პირობები, რა პირობებსაც დააკმაყოფილებდა ახალი თაობის პისტოლეტი. საბოლოო ჯამში რაღაც გამოვიდა ესეთი იარაღი, რომელიც ახლა მართალია თლად ზუსტი ასლი Glock-ში მეტის არ არის, მაგრამ ნუ დაახლოებით ასე ვთქვათ, შეგექნება წარმოდგენა. ანუ იარაღი როგორც ხედავთ არის ძალიან მარტივი, ძალიან უბრალო და პრინციპში ბავშვს რო უთხრა, ანუ დამიხატე რა შეიძლება მალე პისტოლეტი, რაღაც აი ესეთ რაღაცას დახატავს. უკვე შემდგომ ცოტა წინ რო წავიწიო, უკვე შემდგომ ანუ თავის სლოგანად თავის კომპანიის, ანუ Gaston Glock-მა ირჩია Glock Perfection, ანუ Glock-ის სრულყოფილება და სიმართლე გითხრათ, ახლა ბევრისგან ამ კომპანიას ხვდება იმის გამო, რომ ნუ რა თქმა უნდა, ახლა როგორც ადამიანი არის არასრულყოფილი, ასევე ადამიანის შექმნილი არაფერი არ იქნება სრულყოფილი, მათ შორის ესეთი იარაღი, როგორც არის პისტოლეტი, რომელიც არის ძალიან ინდივიდუალური იარაღი. და ანუ ყველა ადამიანს, ანუ აქ თავისი წარმოდგენა იმაზე, თუ როგორი უნდა იყოს იდეალური პისტოლეტი, მაგრამ ამ ანუ perfection-ის ნაწილს აქ რეალურად მეორე მხარე, ანუ კონსტრუქციული თვალსაზრისით, ხო, იმ პერიოდთან იმ პერიოდში, რა პერიოდში ეს იარაღი შექმნა, ანუ ეს იყო იმდენად ახლოს სრულყოფილებასთან, რამდენიც ეს იყო შესაძლებელი. ანუ გამდენი იქნება, რომ Glock-ს ჰქონდა გარკვეული წარმოდგენა იმაზე, თუ საწარმოო პროცესებზე, ანუ და რა შესაძლებელი იყო, გაკეთებული იყო იმისთვის, რომ წარმოება გაიაფებულიყო და საბოლოო პროდუქტი იაფი გამხდარიყო, იმიტომ რომ ფასი, რა თქმა უნდა, ჩვენ კომერციულ პროდუქტს ხნი არის ხშირად გადამწყვეტი. ანუ მან თავის იარაღში პრინციპში ისეთი რაღაცეები გამოიყენა, რაც მანამდე უკვე ცნობილი იყო და ბევრი წლით ადრე და ბევრი იარაღში იყო გამოყენებული, უბრალოდ კომპილაცია გააკეთა ამ ყველაფრის და შეკრა საბოლოო ჯამში ეს იარაღი, რომელიც ნუ იმ პერიოდისთვის იყო აბსოლუტურად უნიკალური. ამიტომ ხო გეუბნებით, თუ შეიძლება ის იარაღი იდეალური ბევრისთვის არ იყოს, მაგრამ კონსტრუქციული თვალსაზრისით და 80-იან წლებში, ანუ ეს იარაღი იყო გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, ძალიან ახლოს, გარკვეულწილად არა, ძალიან ახლოს სრულყოფილებასთან. სანამ ანუ გავაგზავნებ მოყოლას, ანუ მე მინდა რომ ეს უფრო უკეთესად მოგიყვეთ, ანუ ეს იარაღი რას წარმოადგენს, იმისთვის რომ მიხვდეთ, ანუ თქვა რა კონსტრუქციული გადაწყვეტილებები არის მაგაში გაკეთებული და რის წყალობით გახდა ეს იარაღი ის რაც გახდა.
ანუ პირველ რიგში დავიწყოთ იქიდან, რომ ანუ როგორი წარმოებოდა იარაღი მანამდე. ანუ ეს იყო საკმაოდ რთული ტექნოლოგიური პროცესი, რომელიც მეტწილად იყენებდა მეთოდს დეტალების დამზადების, რომელსაც ქვია ფრეზირება. ფრეზირება ნიშნავს რას, რომ თქვენ იღებთ დიდ ნაჭერს რკინის და შემდგომ უკვე სპეციალური დაზგა ბურღით ამ ნაწილისგან ჭრის რთული გეომეტრიის დეტალს, რომლისგანაც მე უკვე პისტოლეტი იწყობა. ანუ მინუსები ამ ტექნოლოგიის არის, რომ ეს არის ძალიან შრომატევადი, ანუ ძალიან დიდი ხანი უნდა, დაზგები ძალიან ძვირი ღირს. მეტალის ჭრის პროცესში იცვითება როგორც ბურღი, ასევე ძალიან დიდი რაოდენობით მეტალი იკარგება, რომელიც მე უნდა აკრიფო, ისევ დააბრუნო გადადნობაზე, გადაამუშავო და ისევ უკან მიიღო ამ ნაჭრების ფორმით. და ამიტომ ბუნებრივია, რომ გლოკი დაინტერესდა პირველ რიგში იმით, რომ ამ რა შეიძლება გაკეთდეს იმისთვის, რომ ეს შრომატევადი ოპერაციები, ასე ვთქვათ, ამ იარაღს ჩამოვაშოროთ და წავიდა შემდეგი გზით. ანუ პირველ რიგში ხედავთ, რომ ფორმა არის უკიდურესად ლაკონური, შეიძლება ითქვას. ამ იარაღში ფრეზირებით, ანუ ძველი მეთოდით არის დამზადებული მარტო საკეტი, ლულა, ერთი დეტალი შიგნით, რომელსაც ქვია locking block-ი და დამტმელი, ანუ ის დეტალი, რომელიც უტყავს ამალებელს და იწვევს გასროლას. ყველაფერი დანარჩენი აქ არის დამზადებული, ანუ სხვა მეთოდოლოგიებით, უფრო ტექნოლოგიურად, უფრო იაფით და უფრო სწრაფით. მაგალითად, იარაღის ჩარჩო, რესივერი ან ფრეიმი, ეგრეთ წოდებული, არის ეს ნაწილი. რაზეც მე შემდგომ უკვე საკეტი და ლულა არის მოთავსებული. ანუ შრომატევადობის თვალსაზრისით ეს დეტალი არის ყველაზე შრომატევადი, ასე ვთქვათ, ყველაზე ძვირად ღირებული და ყველაზე მეტი დრო უნდა ამის დამზადებას. ეს დეტალი გასტონ გლოკმა გააკეთა დარტყმა-გამძლე პოლიმერისგან, პლასმასისგან. რა თქმა უნდა, ის არ იყო პიონერი, როგორც უკვე თქვი, ანუ არაფერი რაც გლოკმა გამოიყენა, არაფერი პიონერული მას არ გამოუყენებია, არაფერი არ მოგონია, როგორც ეგეთი ყველაფერი რაც მას იყენებდა, უკვე იყო გამოყენებული მანამდე, იგივე პოლიმერის ჩარჩოიან პისტოლეტებს უშვებდა უკვე მანამდე ჰეკლერკოხი, საბჭოთა კავშირშიც კი, ანუ ატარებდნენ ცდებს ჩარჩოს დამზადებისთვის მიზნით ასეთი მასალებისგან. ანუ პოლიმერი არის რა, ანუ ქარხანაში მოდის პრაქტიკულად ტომარებში რაღაც გრანულები, რომლებიც რაღაც ხორბალს გავს და მე ჩაიყრება, ეს გაცხელდება, ანუ დადნება, ჩაისხმება შესაბამის ფორმაში და გამოდის ეს დეტალი. ანუ არანაირი მექანიკური დამუშავება ამას არ უნდა, ეს დეტალი არაფერს არ იწონის და პრაქტიკულად არაფერი არ ღირს. საკეტი ასევე, ხო? ანუ შესრულებული არის როგორც პრაქტიკულად მარტივი მართკუთხედი და იგივე ამ დაზგას, რომელიც ამ დეტალს ჭრის, ჭირდება მინიმალური ოპერაციები, რომ ეს დეტალი დაამზადოს. დამტყმასასვლელი მექანიზმის დეტალები, რაც არის შიგნით მოთავსებული, აბსოლუტურად ყველა არის ეგრეთ წოდებული სტამპინგით დამზადებული. სიმართლე გითხრათ, ქართულად ზუსტად ანუ სტამპინგს რუსულად შტამპოვკას რას ეძახიან არ ვიცი, ალბათ ყველაზე ახლოს ბეჭდვა, ანუ პრაქტიკულად წარმოიდგინეთ მეტალის ფირფიტი, რომელსაც ურტყავს პრესი და ასე ვთქვათ, ბეჭდავს უკვე გამზადებულ დეტალებს. საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღეთ პისტოლეტი, რომელიც გარდა იმისა, რომ არანაირი მორგება არ ჭირდებოდა დეტალებს მის აწყობისას, ანუ ის ავსტრიული ჯარისის მოთხოვნა, რომ თქვა დაღარეთ დეტალები, აურიეთ ერთმანეთში და აწყვეთ გამართული იარაღი თავიდან ბოლომდე დაგმაყოფილდა. გარდა ამისა, იარაღი გამოვიდა, რა თქმა უნდა, ძალიან ტექნოლოგიური, შესაბამისად ძალიან იაფი და გარდა ამისა, ანუ ძალიან ცოტა დეტალებისგან შედგებოდა. ეხლა ტიპიური პისტოლეტები იმ წლების და იმ კონსტრუქციის შედგებოდა 50, 60, შეიძლება 70 დეტალისგან, შეიძლება 45 დეტალისგან, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ძალიან ბევრი დეტალი იყო. ანუ ეს შედგება სულ 32 დეტალისგან. გარდა ამისა, ის იყენებდა ასევე მაღალი ტევადობის ჭიდს, რაც ერთ-ერთი ვერსიით, სიმართლე გითხრათ, მე არ ვიცი ზუსტად, ეხლა ეს ფაქტია თუ ასე ვთქვათ ლეგენდა არის, ანუ მოთხოვნა იყო ესეთი ავსტრიული ჯარის, რომ თუ ვთქვათ ეს იარაღი იქნება 8 ვაზნიანი, მაშინ მას კომპლექსში შეიძლება უნდა მოყვებოდეს 2 მჭიდი. თუ ეს იქნებოდა ვთქვათ უფრო მეტვაზნიანი, ანუ ვთქვათ 16 ვაზნიანი და ზევით, შესაბამისად ის დაკომპლექტებოდა ერთი მჭიდით, რაც რა თქმა უნდა ასევე ამცირებდა ხარჯებს. ანუ შეიძლება გლოკ 17 იყო 17 ვაზნიანი, თუმცა ნომერი 17, ანუ პირველი სახელწოდება, ანუ გლოკ 17, პირველი პისტოლეტი გასტონ გლოკის გამოშვებული, 17 დაერქვა ერთ-ერთი ვერსიით ვაზნების რაოდენობის გამო, მეორე ვერსიით, იმიტომ რომ ეს იყო მე-17 პატენტი, რომელიც გლოკმა აიღო თავის სახელზე. დანარჩენში მეტწილად ეს იარაღი იყო აბსოლუტურად კონვენციონალური, მოდიფიცირებული ბრაუნინგის ჩაკეტვის სქემა, რომელიც მანამდე უკვე ზიგზაურმა გამოიყენა, ასევე ტექნოლოგიური იყო, ასევე მარტივი დამზადებაში. სქემაში და დამტმელით, ანუ მაგალითად ეს მასოგაბარიტული მაკეტი არის 1911 წლის კოლტის პისტოლეტი, ანუ ხედავთ ჩახმახი არის გარეთ. ამ შემთხვევაში ჩახმახის ფუნქციას აკასრულებს შიდა დამტმელი, რომელიც იარაღი შიგნით არის მოთავსებული, ეს უფრო მარტივი არის, უფრო ტექნოლოგიური არის და გარდა ამისა, ეს იარაღი დაბინძურებას ძალიან კარგად უძლებს, იმიტომ რომ გარეთ საკმარისია მაგალითად ჩახმახსა და საკეტ შორის მოხდეს ჭუჭყის პატარა რაოდენობა, ეს იარაღი უკვე არ გაისვრის. აქ ჩვენ ხედავთ იარაღი დახურული არის, ყველაფერი შიგნით არის, კარგად უძლებს დაბინძურებას და კარგად ისვრის. ანუ გახდა ასე ვთქვათ ძალიან საიმედო და ეგრევე პრაქტიკულად ეგრევე გახდა, ანუ ეტალონი საიმედოობის, გამძლეობის, რესურსის, იმიტომ რომ ეს ჩარჩო დამზადებული პოლიმერისგან მუშაობს როგორც ამორტიზატორი, ასე ვთქვათ და ანუ კარგად შთანთქავს უკუცემას და ანუ დატვირთვა არის მინიმალური, ეს ჩარჩოები ცნობილია, იმიტომ რომ უძლებენ 100,000-ობით გასროლას. მაშინ როდესაც მაგალითად ამ იარაღიდან რო გაისროლოთ 5,000 გასროლა,
მას გაუჩნდება ტიპიური ბზარი, რომელიც ამ კონსტრუქციის იარაღს უჩნდება, რა თქმა უნდა, ბზარი სუფთა კოსმეტიკური არის, მაგრამ მაინც მეტყველებს იმაზე, რომ რესურსი ამ თუნდაც მეტალის ჩარჩოში არის ჩარჩოსი გაცილებით ნაკლები არის, ვიდრე ამ პოლიმერის ჩარჩოიანი პისტოლეტის. ავსტრიულმა ჯარმა ეს პისტოლეტი შეიარაღებაში მიიღო და ასევე შეიარაღებაში მიიღო უკვე რამოდენიმე სკანდინავიურმა ქვეყანამ, თუ არ ვცდები, ნორვეგია იყო პირველი. მაგრამ რეალური ისტორია გლოკის წარმატების იწყება მას მერე, რაც ეს იარაღი მოხდა ამერიკაში. იარაღი ეს მოხდა ამერიკაში ძალიან საინტერესოდ, ანუ სანამ რამოდენიმე წლით ადრე, სანამ საერთოდ ამ პისტოლეტზე მუშაობა დაიწყებოდა, ამერიკაში ჩავიდა სხვა ავსტრიელი, სახელად კარლ ვალტერი. ოღონდ ეს ის კარლ ვალტერი არ არის, რომლის სახელსაც ატარებს ერთ-ერთი მსხვილი იარაღის საწარმო, ანუ უბრალოდ დამთხევა არის. ჩავიდა ამერიკაში სასწავლებლად, ანუ თან ის იყო იარაღის მოყვარული, ანუ სროლა უყვარდა და ანუ ბუნებრივია ხა ამერიკაში რო ჩახვალ, თუ სროლა გიყვარს, პირველი იდეა რაც გაგიჩნდება, აზრი რაც გაგიჩნდება, სად შეიძლება ვიყიდო იარაღი, სად შეიძლება ვისროლო იარაღი, ხო? ანუ ჯერ ისვრი მე გინდა იყიდო. ნუ უთას რომ ვერ იყიდიონ რო უცხო ქვეყნის მოქალაქე ხარო, მაგრამ შენ შეგიძლია იყო ლიცენზია იარაღით ვაჭრობის და აკეთე რაც გინდა. და საბოლოო ჯამში მე კარლ ვალტერმა ანუ მიუშვა, ასე ვთქვათ, ეს მან სწავლის იდეა და იყიდა ესეთი მანქანა საცხოვრებელი სახლი, აიღო ლიცენზია იარაღით ვაჭრობის ძალიან მარტივად და პრინციპში მომდენო რამოდენიმე წელი თავს იჩენდა იმით, რომ სხვადასხვა ქალაქებში დადიოდა და ყიდა იარაღებს, ანუ პოლიციის დეპარტამენტებიც იყვნენ მისი კლიენტები და ჩვეულებრივი ადამიანები. სპეციალიზაცია მისი იყო ევროპული იარაღები. მათ შორის SSG-69 ავსტრიული წარმოების შტერმანლიხერის წარმოების შაშხანა, რომელიც ნუ იმ დროს იყო ტოპ კლასის სნაიპერული სისტემა პრაქტიკულად და თუ არ ვცდები, ანუ ლოს-ანჯელესის პოლიციის დეპარტამენტიც კი მოამარაგა კარლ ვალტერმა ამ შაშხანებით. და ანუ ბუნებრივია, ახლა წარმოგიდგენთ, ახლა 80-იანი წლების ამერიკა, პირადი იარაღი, მოკლედულიანი იარაღი ასოცირებული არის რევოლვერებთან პირველ რიგში. ანუ პისტოლეტები იქ არის წარმოდგენილი ძალიან ცოტა, მეტწილად აი ამ 1911 წლის მოდელით, რომელიც ნუ ძიმეა, დიდი კალიბრის არის, ასე ვთქვათ, შანსი არ არის ეს იარაღი, რა ვთქვათ, ხელში პირველად დაიჭიროთ, ისროლოთ და რამეს გაარტყათ, ანუ რთული ასათვისებელი ძალიან. ევროპული პისტოლეტები პრაქტიკულად ეგზოტიკას წარმოადგენდნენ, ამერიკული პისტოლეტები, როგორ გითხრათ რა, ანუ საიმედოობით, ფასით და სამომხმარებლო თვისებებით რევოლვერებს კონკურენციას ვერ უწევდნენ. ანუ ეს არის 80-იანი წლები, ანუ ეხლა იწყება, ასე ვთქვათ, ეს ეპოქა ჯადოსნური, ანუ მაღალი ტევადობის, მაღალი საიმედოობის 9 მმ-იანი პისტოლეტების. ერთადერთი პისტოლეტი, რომელსაც კარლ ვალტერი ყიდდა მან მაღალი ტევადობის, იყო შტერგებ და თვითონ მოგვიანებით იხსენებდა, რომ თუ ეს იარაღი გაფუჭდებოდა, ანუ მისი გარემონტების შანსი არ იყო, ანუ ძალიან დიდი პრობლემა იყო რა. ბუნებრივია ის ასევე ეცნობოდა ლიტერატურას, ანუ ჟურნალებს და გაზეთებს, იმის დამხეთ რომ გაიგო თქვა ევროპაში და ზოგადად ასე თქვა რა ხდება იარაღების სამყაროში, ანუ სადმე ახალი პროდუქტი ხო არ გამოვიდა, რომელსაც ის გამოიყენებდა და სწორედ მაშინ მან გაიგო, რომ ანუ ავსტრიულმა ჯარმა მიიღო შეიარაღებაში ეს რაღაც უცნაური იარაღი და ამიტომ ის მიხვდა, რომ ანუ ამ იარაღს ჰქონდა ძალიან დიდი პოტენციალი. ის ჩავიდა ანუ ავსტრიაში, შეხვდა გასტონ გლოკს და თავიდან გასტონ გლოკი, როგორც თვითონ კარლ ვალტერი იხსენებდა, ძალიან სკეპტიკურად უყურებდა ამას, მაგრამ მე მარტივი ფინანსური გათვლებით ისინი მიხვდნენ, რომ თუნდაც გლოკს რომ აიღო ამერიკული ბაზრის 5%, წარმოგიდგენთ რამხელა ბაზარზე არის საუბარი, ხო? ანუ ეს 5%-იანი, ასე ვთქვათ, ბაზრის წილი ამერიკულ ბაზარზე გადაწონიდა, ანუ იმ ბრუნვას, რა ბრუნვაც ჰქონდა გლოკს 50 ქვეყანაში, ანუ მეტწილად, რა თქმა უნდა, იგულისხმება ევროპის ქვეყნები. თუმცა ძალიან ისეთი ნაკლებად ცნობილი ფაქტი არის, რომ გლოკის ერთ-ერთი პირველი მყიდველები იყვნენ ანუ კადაფი, ანუ ლიბიის დიქტატორი და ასადი, ანუ სირიის დიქტატორი. სამომავლოდ რომელიც დაინტერესდნენ ამ პისტოლეტით. ამას მე სამწუხაროდ ძალიან ცუდი გამოხმაურება მოყვა, რადგან ცოტა მოგვიანებით მოვიყვებით. მან ესე იგი კარლ ვალტერი ჩავიდა გლოკ მარტო არ ჩასულა, მას ჩაყვა პიტერ კოკალისი და პიტერ კოკალისი იყო ლეგენდარული პიროვნება, ანუ ასე ვთქვათ, მაგი იყო რედაქტორი ჟურნალ Soldier of Fortune-ის, ანუ სახელგანთქმული იარაღების ექსპერტი, განრაიტერი, ანუ წერდა სტატიებს იარაღზე. და მოკლედ ამ ორივე ადამიანმა დაინახეს პოტენციალი, რაც ამ იარაღში იყო, დაარწმუნეს გასტონ გლოკი, რომ ასე ვთქვათ, მწვანე შუქი მიეცა ამ იარაღების ამერიკაში ექსპორტისთვის. და პირველადი გათვლებით მათ ჩათვალეს, რომ იმისთვის რომ თქვათ გახსნან კომპანია ამერიკაში, გახსნან საწყობი და დაიწყონ გაყიდვები, საკმარისია რომ წელიწადში გაყიდონ 8500 პისტოლეტი და ეს 8500 პისტოლეტის გაყიდვა მთლიანად გადაფარავდა ამ ახალი წამოწყების ხარჯებს. უკან დაბრუნებისას, ანუ კარლ ვალტერმა შეუდგა, ასე ვთქვათ, საწყობის და იმის რა ქვია, თავისი ოფისის ლოკაციის არჩევას, ხოლო პიტერ კოკალიცმა Soldier of Fortune-ში გამოაქვეყნა პირველი სტატია, რომელიც მიუძღვნა გლოკს და დაარქვა Glock Perfection, სადაც მან აღწერა ეს იარაღი და ის თვისებები, რაც ამ იარაღს ჰქონდა. 1986 წელს, ანუ ქალაქ სმირნაში, სადაც დაარსდა ანუ გლოკის ამერიკული წარმომადგენლობა, ჩავიდა პირველი პარტია ამ პისტოლეტების, თუ არ ვცდები 500 წელი ჩაიტანეს. თვითონ კარლ ვალტერს პრაქტიკულად იმ
შენობაში სადაც ეს საწყობი იყო, იქ ეძინა, იმიტომ რომ სიგნალიზაციის დაყენებაც კი ვერ მოასწრეს და იარაღი რო არ მოპარულიყო, ანუ პრაქტიკულად ცხოვრობდა ამ საწყობში. პირველივე წელს თუ არ ვცდები, გაყიდვებმა შეადგინა ანუ რამოდენიმე ათეული 1000 პისტოლეტი. ანუ ეს კომერციული, ასე ვთქვათ, წარმატება ამ პისტოლეტს ხვდა წილად პრაქტიკულად ეგრევე. მაგრამ რეალურად უკვე ხო, ანუ ტემპი მოიმატა უკვე, რამოდენიმე წლის შემდეგ, რაც ვთქვათ, კალ ვალტერმა გამოიყენა რეალურად გენიალური სეილსმენი გამოვიდა პრაქტიკულად და ისეთი რაღაცები გააკეთა, რამაც პრინციპში თავიდან ბოლომდე შეცვალა ის თუ როგორ ხდებოდა ანუ იარაღის ბიზნესი წარმოება ამერიკაში რა. ანუ ყველამ ვიცით რომ ეს პისტოლეტი არის ძალიან პოპულარული, მათ შორის საქართველოში, რომ უამრავი ქვეყანა იყენებს მას, ანუ ალბათ კი არა და ყველაზე გავრცელებული ამ ტიპის იარაღი არის მსოფლიოში და ანუ ძალიან დიდი ზეგავლენა იქონია საერთოდ პისტოლეტის იერსახეზე, იმ იერსახით რა იერსახითაც ის დღეს არის, მაგრამ ნაკლებად არის ცნობილი რომ ანუ გლოკმა თავიდან ბოლომდე შეცვალა ის თუ როგორ აწარმოებენ ბიზნეს იარაღის წარმოებელი კომპანიები. და ამაზე მინდა მე ანუ კონკრეტულად მოგიყვეთ, ასე ვთქვათ. დავიწყოთ იქიდან იმით, რომ ახლა კალვალტეს ახალი არაფერი არ გამოუგონია, ის წავიდა ნაცადი გზით, რომელიც ჯერ კიდე რამოდენიმე 10 წლეულით ადრე ანუ საუკუნის დასაწყისში კოლტი წავიდა და მან ესეთი გაყიდვების მოდელი მოიგონა, ანუ მიყიდე იარაღი შერიფს და მთელი სოფელი იგივე იარაღს იყიდის. ამიტომ რა თქმა უნდა კალვალტერის, ასე ვთქვათ, საბიზნესში პირველ რიგში მოხდა ანუ პოლიციური სამსახურები და იქ ყველაფერი დივერსიფიცირებული არის, ანუ ნებისმიერ პოლიციურ სამსახურს შეუძლია იყიდოს ის, რაც მას გაუხარდება. გარდა ამისა კიდე, ასე ვთქვათ, მარტო ეს არ იყო, ვთქვათ, იგივე, თუნდაც ფასი, ან თუნდაც თვისებების საბრძოლო ამ იარაღის, იმიტომ რომ ისტორიას ახსოვს ძალიან ბევრი იარაღი, რომელსაც ფასიც ჰქონდა კარგი, საბრძოლო თვისებებიც ჰქონდა კარგი, მაგრამ კომერციული წარმატება წილად არ ხვდა. იყო კიდე ერთი მომენტი, გამომდინარე იქიდან რომ ეს იარაღი იყო ძალიან ტექნოლოგიური წარმოებაში, მარჟა, ასე ვთქვათ რა, ანუ იყო საოცარი ამ იარაღში რა. ანუ მაგალითად კოლტი და სმით-ვესონი თუ ვთქვათ, აი ესეთი ტიპის იარაღებს უშვებდა, მარჟა შეადგენდა 10-დან 20%-მდე სადღაც, ანუ ეს იარაღი უჯდებოდა ვთქვათ ყიდა $1000 და ამ $1000-დან თქვათ ეს შემოსავალი მის იყო $100-200. მარჟა ამ იარაღზე გამომდინარე იქიდან რომ ესეთი ტექნოლოგიური და მარტივი იყო წარმოუდგენლად მაღალი 65%. შესაბამისად საბითუმო ფასი, ანუ თქვათ თუ პოლიციური დეპარტამენტი 100 წელს ეს პისტოლეტს იყიდე და ეს იყო $320, რაც წარმოუდგენლად დაბალი ფასი იყო. საცალო ფასი იყო $560, რაც ასევე ძალიან დაბალი იყო. მაგრამ როგორც გითხარით, ანუ ფასი და საბრძოლო თვისებები, რაც ამერას ჰქონდა თავარი არ იყო. ამ მარჟამ პრინციპში მისცა საშუალება კალ ვალტერსო საკმაოდ აგრესიული გაყიდვების, ასე ვთქვათ, კამპანია შეემუშავებინა, როგორც გითხარით, პირველ რიგში მან დაუმიზნა პოლიციურ სამსახურებს და დაიწყო, ასე ვთქვათ, მათზე ამ იარაღების გაყიდვა და შესაძლოა ადამიანები რო ხედავენ რომ რაღაცა პოლიციური სამსახური იყენებს, ვა, ესე იგი მათმა გამოცადეს ეს იარაღი, ესე იგი მათ ისინი თავის სიცოცხლეს ანდობენ ამ იარაღს, ესე იგი ეს იარაღი მართლა კარგია და მოდი მეც ვიყიდი, ხო? მეორე რაც გააკეთა მან, ანუ გენიალური სვლა რაც იყო მისი, ის აიყო რომ ის ადამიანები, რომლებმაც პოლიციელები, რომლებმაც ეს იარაღი იყიდეს, ანუ და შესაბამისად გამოცდილება ჰქონდათ ამ იარაღებთან, ანუ აიყვანა თავის სამსახურში როგორც კონსულტანტები, რაც აქამდე არავის არ გაუკეთებია. ეს ადამიანები საქმდებოდნენ გლოკში როგორც პრაქტიკულად სეილსმენები. და შესაბამისად აქედან გამომდინარე გადავდივართ კიდე ერთ რამეზე, რაც კალ ვალტერმა შეცვალა, ადრე მაგალითად თუ შენ იყიდიდი იარაღს, მაგალითად ან ჩვეულებრივი ადამიანი ხარ, ან თქვა პოლიციური დეპარტამენტი ხარ, ხო? რა შვებოდი შენ, ანუ შენ აგზავნიდი შენ ინსტრუქტორებს და შენ აგზავნიდი შენ მე იარაღებს, იქ სადაც ეს ქარხანა იყო განლაგებული. გააჩნია, ანუ რომელ ქალაქში იყო ეს ქარხანა, ხო? ანუ შენ უნდა გაგიგზავნა ეს ხალხი, გადაგიხადა მგზავრობის ხარჯები, ასე ვთქვათ, იქ ყოფნის ხარჯები, ყველაფერი, ანუ ეს რაც რა თქმა უნდა ფინანსურად აწვებოდა. და სახელმწიფო რა თქმა უნდა ისე თავმად იქ ვერ ხარჯავდა, ასე უკონტროლოდ თანხებს. და ამიტომ რა თქმა უნდა ეს ფინანსურად აწვებოდა ამას და აფერხებდა ამ იარაღების გაყიდვას. კალ ვალტერმა ეს ყველაფერი შეცვალა რადიკალურად, ანუ ჯერ აიყვანა ეს ადამიანები, უკვე პოლიციელები, გამოცდილი ადამიანები, რომლებიც პრინციპში იგივე ენაზე საუბრობდნენ, რაც ის კლიენტურა, რომელსაც ის ემუშავებოდა და გააკეთა ეს რამე, ანუ ის გიგზავნიდა შენ ინსტრუქტორებს, ანუ შენ გააქვს მაგალითად თქვა ატლანტას პოლიციის დეპარტამენტს აქვს სურვილი იყიდოს გლოკი. კი ბატონო, გლოკის ინსტრუქტორები თავისი იარაღებით, თავისი ვაზნებით, თავისი ტექნიკური ლიტერატურით, ანუ ყველაფერი იმისთვის, რაც არის საჭირო, რომ ადამიანს გააცნო იარაღი, მოდის პირდაპირ შენთან, ანუ შენ არსად წასვლა აღარ გინდა. მოდიან, დაგილაგებენ ყველაფერს, გაგაცნობენ, შენ გააქვს ესეთი იარაღები, რომლებიც გინდა მომიშორო, არ არის პრობლემა, ჩვენ ვიყიდით, ფასს გამოვაკლებთ და ამის ნაცვლად, თქვათ, უბრალოდ ფასში მოგაწვით ამ იარაღებს. რაც ასევე აქამდე არავინ არ აკეთებდა, ასე ვთქვათ.
თუ შენ ჩახვიდოდი გლოკის ასე ვთქვათ ოფისში, რომელიც სმირნაში იყო განლაგებული, სმირნა ხა აირჩიეს, იმიტომ რომ ჯორჯია იყო gun friendly შტატი, ანუ კარგი კანონები ჰქონდა და ანუ ლოიალური კანონები ჰქონდა და შედარებით თავისუფალი კანონები ჰქონდათ, რაც აადვილებდა ანუ მან იარაღის წარმოებას და იარაღების გაყიდვას. პლუს საერთაშორისო აეროპორტი იყო მან ახლოს და რაც ლოგისტიკურ პრობლემებს წვითავდა. და შენ თუ ჩახვიდოდი სმირნაში მაგალითად, იქ დახვდებოდა შენ რა, ანუ ერთ დღეს ესე იგი შენ დაგაბინავებდნენ გასროლინებდნენ ყველა იარაღს რაც მან ჰქონდათ, გაჭმევდნენ, გასმევდნენ. მეორე დღეს შენ წაგიყვანდნენ ისეთ ეგზოტიკურ ადგილას, ანუ strip barში, სახელგანთმულ strip barში ატლანტაში, Golden Club-ი ერქვა ესეთი რაღაცა და იქ ბოლოს იქ იმართებოდა კორპორატიული ღონისძიებები გლოკის 4-შაბათობით თუ არ ვცდები და ანუ გლოკის 4-შაბათი ასე ერქვა მაგ დაწესებულებაში ამ დღეს, იმიტომ რომ იცოდნენ რომ იმ დღეს გლოკს მოყავდა თავის სტუმრები და წარმოგიდგენთ ხა თქვენ ესეთი ღიპიანი კონსერვატიული შერიფები სადღაც ტეხასიდან ჩავიდნენ სმირნაში და იქ ხდებათ ესე იგი ახალგაზრდა ავსტრიელი პორშეთი, რომელიც ესე იგი მოატარებს მათ, ანუ ასროლინებს ყველაფერს, ანახებს ყველაფერს და მე მიყავს, ასე ვთქვათ, ელიტარულ სტრიპ კლუბში, სადაც ყველაფერი გადახდილი არის რა. ანუ ესეთი რაღაცა კონსერვატულ ამერიკაში, კონსერვატულ ბიზნესში, როგორც არის იარაღების გაყიდვა, იყო წარმოუდგენელი რა და ნუ ამან რა თქმა უნდა შედეგი ამოიღო, რა შედეგი ამოიღო ის, რომ ანუ ამ იარაღმა, ასე ვთქვათ, რა ვიცი, პოპულარობით, ანუ ძალიან დიდი რაოდენობით, ძალიან სწრაფად დაიწყო გაყიდვები. Golden Club-თან პრინციპში გლოკის თანამშრომლობა, ну ამ შემთხვევაში კალ ვალტერის თანამშრომლობა არ შეწყდა, იმიტომ რომ თუ არ ვცდები 90-იან წლებში გლოკმა გამოუშვა ახალი პისტოლეტი, გლოკ 20, გათვლილი შედარებით ძლიერ 10 მმ-იან ვაზნაზე და ასე ვთქვათ, ამბასადორი ამ პისტოლეტის გახდა ანუ ყველაზე მაღალი, ყველაზე ქერათმიანი, ყველაზე ლამაზი სტრიპტიზის მოცეკვავე ამ კლუბიდან. ეხლა თუ ისმენთ ამას გეცინებათ, მაგრამ ეს არის ანუ მეცნიერული ფაქტი, ისტორია რეალური აბსოლუტურად. რომ დასერჩოთ თქვენ Google-ში, ანუ ამოგიგდებთ მის სურათებს და დარწმუნდებით ნამდვილად, რომ საკმაოდ მომხიბლელი ამბასადორი ყავდა გლოკს. შოუ-შოუზე ლას-ვეგასში მოხდა ამ პისტოლეტის პრეზენტაცია და ყველა ადამიანი, ვინც ჩაფრინდებოდა ლას-ვეგასის აეროპორტში, პირველი, რასაც დაინახავდნენ აეროპორტიდან გამოსვლისას, იყო გიგანტური აბრა ამ გოგონასთან ერთად და introducing Glock 20 the hottest 10 in town, ასეთი მოტო იყო, ასე ვთქვათ, წაწერილი ამ ბილბორდზე და ნუ რა თქმა უნდა ეს გოგო იყო იქ წარმოდგენილი მათ დახლზე თუ რაც ქვია, ანუ რაც ჰქონდათ გახსნილი იქა და ნუ რიგი იდგა, ანუ ადამიანი ფიზიკურად ვერ მოახლოვდებოდა, ისეთი აჟიოტაჟი იყო იქ. სხვათა შორის, რაც უნდა აღინიშნოს, კალ ვალტერმა თქვა, რომ ანუ არ შეიძლება რომ ეს მარტო ანუ სტრიპტიზის მოცეკვავე იყოს, ანუ მან რეალურად უნდა იცოდეს სროლა, იარაღები და იარაღის მოწყობილობა, ანუ მან გაიარა სრული კურსი მომზადების და თვითონ კალ ვალტერის სიტყვებიდან გამომდინარე, ანუ აბსოლუტური მაჩვენებები, ანუ ყველაზე მაღალი ქულები აიყო 100-დან 100 პირობით. ანუ შეიძლება ის სტრიპტიზის მოცეკვავე იყო, მაგრამ სულელი ნამდვილად არ იყო. თავდაპირველად მე ვერ მოვიპოვე, მე უკვე ამ შემდგომ უკვე რა ბედი ეწია მაგ ადამიანს, ასე ვთქვათ რა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მისი სახელი და მისი სახე ანუ სამუდამოდ იქნება ასოცირებული გლოკის 20 მმ-იან, 10 მმ-იან გლოკ 20-თან. ხო, კიდე რა ის სიხსენებას დამავიწყდა, ანუ გამდინე იქნება რომ იარაღი იყო ძალიან მარტივი, მეიარაღის პროგრამა იმისთვის რომ თქვა შენ გაგეგზავნა, შენ ხარ პოლიციური დეპარტამენტი, შენ გჭირდება მეიარაღები, ეს მეიარაღი რომ ჩასულიყო იქა და თქვა ეს გაიარა სტანდარტული, ასე თქვა ციკლი მომზადების და აიღო სერტიფიკატი და მიიღო უფლება ამ იარაღზე მუშაობის და შეკეთების, ეს კურსი გრძელდებოდა სულ რაღაც 1 დღე. ანუ პრინციპში ნახევარი დღე, ანუ ნახევარი დღე შენ გაქვს დიპლომი და შეგიძლია ამ იარაღზე იმუშაო, რომ იარაღი ძალიან მარტივია, როგორც ვთქვათ, სულ რაღაც 32 დეტალისგან შედგება და არაფრის მორგება აქ საჭირო არ არის. თუ ადრე მაგალითად ასეთი იარაღებში შენ დაგჭირდებოდა იქ დააყენო ლულა, მერე დაქლიბო, მოქლიბო და ყველა ხელოსანი თავის ტექნიკას იყენებდა იმისთვის, რომ ეს უზრუნველყო ამ იარაღის ფუნქციონირება. ამ იარაღში ეს პრობლემა არ იყო, რაღაცა გაფუჭდა, ამოაგდე და დააყენე. პრინციპში დღევანდელი ამ იარაღის ფლობელებიც მაგიტომ სცემენ პატივს ამ იარაღს, ანუ შენ არ გჭირდება არანაირი ინსტრუმენტი და არანაირი სპეციფიური ცოდნა, რომ ეს იარაღი გაარემონტო, გადააწყო, გადმოაწყო, ან რაღაც კასტომიზაცია, ან მოდერნიზაცია გაუკეთო. და რა თქმა უნდა, გლოკის წარმატების, ასე ვთქვათ, ბოლო ასე ვთქვათ, ელემენტი იყო ის, რომ კალ ვალტერმა მიხვდა, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ეს იარაღი გამოჩენილი იყო იმაში, ანუ ტელეეკრანებზე, ანუ კინოში, ტელესერიალებში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ ყველა, რა ვიცი, თუ ჩემი თაობის ხართ, ეს უნდა გახსოვდეთ, ანუ დერთი არის ესეთი ფილმები, რომელსაც კლინტ ისტვუდი თამაშობს, იქ არის მომენტი, სადაც ის იძახის, რომ ანუ ეს არის მიტვესონი 44 მაგნუმი, ყველაზე ძლიერი პისტოლეტი, ანუ რევოლვერიც და პისტოლეტიც ტექნიკური ტერმინოლოგიიდან გამომდინარე ორივე არის პისტოლეტი. ანუ ყველაზე ძლიერი პისტოლეტი არის, რაც კი არსებობს დედამიწის ზურგზე და მარტო ამ ფრაზამ, ერთმა ფრაზამ ამ კინოში განაპირობა წარმოუდგენელი გაყიდვების მიტვესონი M2900, რომელსაც კლინტ ისტვუდი ამ ფილმში იყენებდა.
თუ სმიტესონს თქვა კოლც ან სხვა წარმოებლებს ესეთი მომენტები კინოში ქონდა თითო გლოკს ქონდა რა ვიცი ალბათ 10-ობით ან ალბათ 100-ობით ხო თან ის ადამიანები ვინც გლოკს ეთანამშრომლებდნენ ამ თემაზე იხსენებდნენ რომ მაგალითად თუ შენ გინდა რომ ვალტერისგან იყიდო იარაღი გადააკეთო ის კინოში გადასაღებად და მერე გადაიღო ის ფილმში ხო შენ უნდა დაუკავშირდე ამ კომპანიას ისინი როგორც წესი შენ ფეხზე დაგიკიდებენ რომ არანაირი ინტერესი არ აქვს და პლუს კიდე იყო ერთი თავისებურება თუ დათანხმდებოდნენ რომ შენი მათი იარაღი გამოჩენილი იყო კინოში ისინი გეტყოდნენ რომ იცი რა აუცილებლად კაი ტიპს უნდა კონდეს ეს იარაღი ხელში ანუ კალვალტერს ამაზე არანაირი პრობლემა არ ქონდა ოღონდ გადაიღე ეს იარაღი და არანაირი პრობლემა არ არის ну ბუნებრივია ხა როცა 65% პოლიციური დეპარტამენტის ამერიკაში ამ იარაღს იყენებენ თუ კინოს იღებენ იმ ასე ვთქვათ ადგილას სადაც ეს პოლიციური დეპარტამენტი მოქმედებს აუთენტურობიდან გამომდინარე ასედაც გლოკის პისტოლეტებით უნდა შეიარაღო პოლიციელები რომელიც კადრში მოხვდებიან ანუ ამას გაადვილა საქმე მაგრამ გაადვილა ასევე საქმე იმან რომ ანუ კალვალტერმა განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევდა და ანუ აბსოლუტურად უპრობლემოდ მე მგონი თვალსაჩინო საჩუქრად გადასცემდა სპეციალური იარაღებს რომლებიც კინოში გადასაღებად გამოდგებოდა და როგორც გითხარით, ანუ ძალიან ბევრი მომენტი იყო, რა ვიცი, აი კერკეტი კალკალი, რაღაც ეს არა, end of the days და აი, რავი, ხა რო დავიწყო ჩამოთვლა, ალბათ დიდი ხანი არ მოვჩები. ანუ და ყველგან, ანუ ფიგურირებს, ანუ კადრში ეს პისტოლეტი და რაღაცა ისეთი საფირმო ფრაზა, რომელიც ამას უკავშირდება. თუმცა პირველი ფრაზა იყო, რა თქმა უნდა, ჩავარდნა კალკალ 2-ში იყო, სადაც ბრუს უილისი პოლიციის სერჟანტს ეუბნება, რომ შენ ნახეო, ამ ტიპს რა იარაღი აქვს, ეს უახლესი ავსტრიული კერამიკის პისტოლეტია, Glock 7, რომელიც ღირს უფრო მეტი, ვიდრე შენ რაღაც 3 თვეში, 4 თვეში გიხდიან თუ რაღაც ეგეთი რაღაცა თქვა. მაგრამ, ნუ, რა თქმა უნდა, ეს იყო აბსოლუტურად უაზრო ფრაზა, თვითონ მე ვინც მიაწოდა ეს იარაღი ამ გადამღებ ჯგუფს იძახდა, რომ მე კი დაუწერეო, რაც უნდა ეთქვათო, მაგრამ საბოლოო ჯამში გადააკეთესო ისე როგორც მაგათ უნდოდა თუ და ჩემი ბრალი აქ არ არისო. მაგრამ ხო გეუბნებით, ნებისმიერი რეკლამა არის კარგი რეკლამა. სხვადასხვა რეკლამა ნებისმიერი რეკლამას რაც შეეხება, როგორც გითხარით, გლოკის პირველი მყიდველები იყვნენ, ანუ ასადის, ერთ-ერთი პირველი მყიდველები იყვნენ, ანუ ასადის და კადაფის ემისარები, რომელსაც მოეწონათ ეს პისტოლეტი. და როდესაც გლოკი შევიდა ამერიკაში, ბუნებრივია ატყდა ერთი ამბავი ამერიკაში, რომ არიქა ჩვენ ბაზარზე შემოდის იარაღი, რომელსაც არ ხედავენ აეროპორტის ეს სკრინინგის, ანუ რენტგენის აპარატები და ეს არის იარაღი, რომელიც ტერორისტებს უყვართ. თუ არ ცდები ასადმა ნამდვილად იყიდა, დადასტურებულია, რომ ნამდვილად იყიდა ამ პისტოლეტების პარტია, თვითონ ანუ გლოკის კომპანია ოფიციალურ სტეიტმენტში იძახდა, რომ ანუ კადაფის ასადისგან განსხვავებით კი დაინტერესდა, მაგრამ რეალურად ეს იარაღი არ უყიდიათ. მაგრამ როგორც გითხარით, ანუ ნებისმიერი რეკლამა არის კარგი რეკლამა. ამიტომ როდესაც ესეთი მეინსტრიმ ჟურნალები, თუ არ ცდები, Washington Post-ი წერდა ამ იარაღზე მათ შორის, ანუ ახსენებს შენ სახელს, ბუნებრივია, რომ ინტერესი გაჩნდება ძალიან მაღალი. ყველაზე კომიკური ამ სიტუაციაში არის ის, რომ სახელმწიფო სტრუქტურები დაინტერესდნენ რეალურად ამ პისტოლეტით და იმით ნამდვილად შეიძლება თუ არა ამ იარაღმა გაიაროს ანუ რენტგენის აპარატი, რა თქმა უნდა ეს ვერ გაივლის, იმიტომ რომ ძირითადი დეტალები, საკეტი, ლულა და შიგნით დამტვერსასწრაფი მექანიზმის დეტალები რკინა არის და ყველა ვარიანტში იყვირებს, ვაზნებზე არაფერს აღარ ვამბობ, მაგრამ ნუ სახელმწიფო ბიუროკრატია, ანუ თავის ასე თქვა ამპლუაში საქმე მივიდა ანუ სენატში მოსმენებამდე, სადაც დაიბარეს ანუ კალვალტერი და გასტონ გლოკი. და ასე თქვა ჩვენება მიაცემინეს, ანუ ნუ ეს ხო რეალურად წამებში გადაწყდებოდა ეგ საკითხი ხო ანუ უბრალოდ შეხედავდა ადამიანები ეთქოდა ხა შანსი არ არის ანუ რკინა ეს იარაღი რეალურად და ჩვეულებრივად დაინახავს მაგრამ ნუ აი საქმე მივიდა ხუგანობის სენატში მოსმენამდე სენატში მოსმენაზე კალვალტერი და გასტონ გლოკი რომ მივიდნენ გასტონ გლოკმა ეს მოსმენაც კი გამოიყენა სარეკლამოდ სადაც მოიტანა ეს იარაღი დადო და დეტალურად მიმოიხილა ოღონდ იმ კონტექსტში რომ ანუ ნახეთ რა მაღალი ტევადობის არის ნახეთ რა ცოტა დეტალი აქვს ნახეთ რა ტექნოლოგიური არის ანუ აი ეს საშუალებაც კი ასე ვთქვათ არ გაუშვა ხელიდან რომ თავისი პროდუქტი ასე ვთქვათ რეკლამა გაეკეთებინა. საბოლოო ჯამში ხო გეუბნებით ძალიან გაგვიგრძელდა ჩვენ ეს დღევანდელი ეთერი. მე კიდე ბევრი რამე არ მოგიყევით, ბევრი საინტერესო დეტალი ამ ერაზე, მაგრამ ძირითადი მე მგონი არ გამომჩნდა. ანუ რეზუმირება რომ მოვახდინოთ ამ ისტორიის, საბოლოო ჯამში, ანუ ერთმა ადამიანმა, რომელიც უცხოელმა, რომელიც ჩასული იყო ამერიკაში როგორც უცხოელი, ანუ შეძლო, ასე ვთქვათ, რომ ეს ბიზნესი ამოეკოქა. ცალკე თემა არის კიდე რომ გლოკმა როგორ შეძლო ანუ ამ თავისი წარმოების გარდა იქ სახელმწიფომ გადასცა მას მიწები რომელიც მან გამოიყენა იმისთვის რომ ქარხანა აეგო და თქვენ წარმოიდგინეთ ანუ გამომდინარე იქიდან რომ თანხებში ძალიან შეზღუდული იყო თავიდან თურქები მუშაობდნენ მის ქარხანაში ანუ როგორც იაფი ანუ გერმანიაში ჩასული თურქები როგორც იაფი მუშახელი ასე ვთქვათ რა და ამან მისცა საშუალება რომ ვთქვათ გლოქს ეს იარაღი ეწარმოებინა ხო და წარმოიდგინეთ ავსტრიელი რომელიც არც ან მოქალაქეობაც არ აქვს ამერიკის და თავისუფლად მოძრაობს შტატიდან შტატში და ყიდის იარაღს და ამიტომ
დედამიწა არ ჩამოიქცა, ასე ვთქვათ და იქ რაღაც ისა ვთქვათ ათასობით მკვლელობა ამის გამო არ მოხდა რა. ანუ ეს ისტორია ხო გეუბნებით გახდა შესაძლებელი პირველ რიგში, იმიტომ რომ ამ ადამიანებს ჰქონდათ თავისუფლება, ანუ ბიზნესის წარმოების, თავისუფლება, ანუ გადაადგილების, თავისუფლება, რა ვიცი, მოძრაობის და ანუ შემოქმედების თავისუფლება რა, რაც საბოლოო ჯამში ჩვენ ყველა მარტო მოვიგეთ ამით, ხო? ანუ საბოლოო ჯამში მომხმარებელმა მიიღო ძალიან კარგი იარაღი და ასე ვთქვათ, დავასრულოთ ეს ისტორია, ანუ ჯერ კიდევ ბოლომდე შეუძლებელია დავითვალოთ, ან რაღაც შეფასება მივცეთ, ანუ რა გავლენა მოახდინა ამ იარაღმა, რომელიც შეიქმნა იდეაში იქ, სადაც ის ვერ უნდა შექმნილიყო, სადაც აქამდე იარაღი არ შექმნილა, ანუ გასტონ გლოკის ავტოფარეხს გულისხმობ, ანუ მისი პირველი საწარმო იყო მისი სახლის რაღაც ბექიარდი და ავტოფარეხი რა წარმოიდგინეთ. და რეალურად ჩვენ დღეს გვაქვს ის სიტუაცია, ხო გეუბნებით, რომ ეს იარაღი არის ყველაზე გავრცელებული ამ ტიპის იარაღი მსოფლიოში, მათ შორის საქართველოში ძალიან პოპულარული და ბ ყველა მსხვილი იარაღის წარმოებელი ამ ტიპის იარაღის უშვებს ამ იარაღის თავის ვერსიას. ზიგზაუერი, ჰეკლერკოხი, ვალტერი, რა ვიცი, დაასახელეთ ნებისმიერი და თქვენ ნახავთ, რომ ანუ აი ამ იარაღის ანალოგი, რომელიც ან პირდაპირ ასლი არის ამ იარაღის, ან ასე ვთქვათ, იყენებს პრაქტიკულად ყველა გადაწყვეტილებას, რაც ამ იარაღში არის გამოყენებული, ამ იარაღს უშვებენ და მოგებას ნახულობენ. რავი, დღევანდელი ეთერისთვის სულ ეს არის. ეს გადაცემა არის ალბათ უკანასკნელი ინფორმაცია, როცა მარტო მე ვარ, ანუ მე უძღვები მას. შემდეგ გადაცემაში ჩვენ გვეყოლებათ ძალიან საინტერესო სტუმარი, თანხმობა უკვე მისგან მივიღე მე, რომ გვესტუმრება აქ და ჩვენ ვისაუბრებთ ძალიან საინტერესო თემაზე, კონკრეტულად სამოქალაქო იარაღზე და მის როლზე, ანუ ქვეყნის თავდაცვის უნარიანობაში და კიდევ ბევრ სხვა საინტერესო თემაზე და რა თქმა უნდა იარაღის სამყაროდან კიდე რაღაც ესეთ საინტერესო ისტორიას თქვენთვის შევარჩევ, რაც დარწმუნებული ვარ, თქვენ ყველას დაგაინტერესებთ და მოგეწონებათ მისი მოსმენა. დიდი მადლობა, რომ გვიყურეთ და დაელოდეთ შემდეგ გადაცემას მომავალ პარასკევს 7 საათზე ან ცოტა გვიან.